Chipos, man. I got this, yeah. Nothing easy. Nothing easy. Pachulia dives to the net. Curry Iguodala. Zaza Pachulia. Can't be tough, can't be stopped, can't be moved, can't be rocked, can't be shook. We hot. Nothing easy. Nothing easy. Came to bring life, came to get started, came to get right. Turn down the music, turn up my mic. When will you niggas learn? I mean, when I speak, I do as I say. I hustle, I grind, don't get in my way. I'm pimping my hoes, I'm jacking my foes. Belton, an off-balance jumper, got it up on the iron. Pachulia, offensive rebound to beat the buzzer. Rainbow from the baseline, a Larry Bird angle. Hey, set piece out, set piece. My big contract, that is Georgia. Don't talk to me Russian, man. Zaza Pachulia. There you go. დიპლომატიური ვიქნები. ქართველებმა ბოლო ორი შეხვედრა მხოლოდ ჯიგრით ვითამაშეთ. ეს მართლა გვაქვს. მაგრამ ასეთ პრინციპულ შეხვედრაში მხოლოდ ჯიგარი ვერ გვიშველის. უნდა გამოიჩინო ინტელექტი, ცოდნა და პატარა დეტალებს ყურადღება მიაქციოს. საბოლოო ჯამში მოგებაში სწორედ ეს დაგეხმარება. ჩვენ კი ბოლო ორ შეხვედრაში სწორედ ამ დეტალებს არ ვაქცევთ ყურადღებას და მხოლოდ ჯიგრით ვთამაშობთ. ამას კი კალათბურთი არ გაპატიებს, ამიტომაც დავისაჯეთ. ეს ზაზა ფაჩულიას განცხადებაა ბოლოს წინა ეროვნული გუნდის კაპიტნის რანგში, ვიდრე ნაკრების კაპიტნობიდან წასვლაზე ემოციურ ტექსტს გაავრცელებდა. კაპიტნობამდე და NBA-მდე კი გრძელი გზა იყო. არც ერთ ეტაპზე მარტივი მისთვის, რადგან მისთვის მარტივი არაფერია. ჩემთვის ყველაზე ძლიერი საწვავი მოტივაციაა. როცა იცი საით მიდიხარ, ვერიგად შევდები. ზაგრძელი მასოს ყველა სირთულე და ყველა გამოწვევა, რომელიც გავიარე. და დღეს, როცა ფინალში საქართველოს დროშა გავშალე, ზუსტად ვიცოდი, მარტო არაზოს ყოფილა. ჩემი გზა გრძელდება. ფაჩულია Forbes-ის ორგზის ხდის გმირია და სრულად დამსახურებულადაც პირველად ჯერ კიდევ 2015 წელს მან Forbes განუცხადა. 31 წლის ვარ. არ ვიცი კიდევ რამდენი წელი ვითამაშებ, მაგრამ ვეცდები მაქსიმალურად ბოლომდე ამოვწურო ჩემი ენერგია. 5, 6, 7 წელი არ ვიცი. იქნებ 8-ს ამბობს იგი და მგონი სახეზე გაკვირვებასაც მატყობს. ინტერვიუმდე საგანგებოდ დავგუგლე ყველაზე ხანგრძლივი კარიერა NBA-ში და აღმოჩნდა, რომ იგი რობერტ პერის ჰქონდა 21 წელი. ზაზა ფაჩულია ზუსტად 9 წელი უკლია აქამდე.
არა, 40 წელს ვერ გადავაცილებ, ალბათ რეკორდს ვერ მოხსნი. უბრალოდ იმას ვამბობ, რომ საუკეთესო ვარიანტის შემთხვევაშიც კი დრო ძალიან ცოტაა. წლები დათვლილია სიცილით ამატებს იგი. სწორედ მომავალზე ფიქრის გამო მიიღო გადაწყვეტილება ფორმალური ბიზნეს განათლებით აღჭურვილიყო. თადარიგი ადრევე დაიჭირა. მოკლე და ინტენსიური პროგრამები. ნორსვესტერნი 2008 წელს, ჯორჯიის სახელმწიფო უნივერსიტეტი 2009 და 2011 წლებში, ჰარვარდის ბიზნეს სკოლა 2012-ში, წელს კოლუმბიის უნივერსიტეტია გეგმაში, უძრავი ქონების პროგრამა, რაც შესაძლოა მიზანში ამოღებულ ბიზნეს სექტორზე მეტყველებდეს. 2015 წელს მიღებული 5,200,000 დოლარიანი კონტრაქტით ზაზა ფაჩულია საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და მდიდარი სპორტსმენია. ეს იმას ნიშნავს, რომ ზაზა მხოლოდ ხელფასის სახით 2010-2016 წლების განმავლობაში 30 მილიონამდე ამერიკულ დოლარს გამოიმუშავებს. ბოლო 5 სეზონიდან მიღებული შემოსავლის ჯამი ზაზასთვის 24 მილიონ ამერიკულ დოლარს აღწევს. შტამბეშტავი რიცხვების მიუხედავად არაფერი პირადული, მხოლოდ ბიზნესი. ეს ცნობილი ფრაზა ზაზას შემთხვევაში არ მუშაობს. ყველაფერი, რაც კალათბურთს, ახალგაზრდების დაკვალიანებას და გალფთან თანამშრომლობას უკავშირდება, ზაზასთვის ბიზნესთან ერთად ძალიან პირადულია. მისი აკადემია დღეს დიდუბის იმ სპორტულ ბაზაზეა განთავსებული, სადაც წლების წინ უშუქობაში გაყინულ დარბაზში ფარს ბურთი პირველადი ხელთათმანებით დაუმიზნა და ჩააგდო. ჩააგდე ბურთი კალათში, რაც შეიძლება ორიგინალურად. გადაიღე ვიდეო, ადვირთე და დააგროვე ბევრი მოწონება. 10 საუკეთესოს აგვისტოში თბილისში სტრიტბოლს ვეთამაშები. კაპიტანი გუშინ სოციალური ქსელის საშუალებით დაემშვიდობა თავის გულშემატკივრებს და ეროვნულ ნაკრებს. დატოვა მშობლიური გუნდი, სადაც უამრავი წარმატება და ბევრი დამსახურებული მარცხიც იწვია. მისი როგორც კაპიტნის მთავარი მონაპოვარი გუნდის ყველა სხვა მოთამაშესთან თუ მწვრთნელებთან, გუნდის ექიმებთან თუ რიგით გულშემატკივართან არის ქართული კალათბურთის ხელახალი რეინკარნაცია. გულშემატკივრის სიყვარულის დაბრუნება სპორტის ამ სახეობის მიმართ, რომლის დარი ამ ქვეყანას ალბათ მე რაც მახსოვს ყოველ შემთხვევაში არ ქონია კაპუსტინი დარსაძე ძერუგინი უფროსი სანაძეს პერიოდის შემდეგ. მადლობა ამ სიყვარულისთვის კაპიტანო. მადლობა ამ თავდადებისთვის გულშემატკივრის მეგობრების და უბრალოდ დამფასებლების სახებით. მადლობა რომ უმაღლესი ჯილდოს და აღიარების მიღებისას ამაყად აფრიალებდი ქართულ დროშას. მადლობა რომ ნებისმიერი წარდგენისას ზაზა ფაჩულიასთვის ამოსავალი იყო მისი სამშობლო. მისი და ჩვენი საქართველო. ამ ყველაფრისთვის მადლობა და ვაგრძელებთ ჩვენი კაპიტნის გულშემატკივრობას. მას წინ კიდევ ბევრი გამარჯვება და აღიარება ელის. მადლობა კაპიტანო. Number 27, Zaza Pachulia. I'm Mike Chipos, man. I got this, yeah. Nothing easy! Nothing easy! Pachulia dives to the net. Hurricane Thomas. Zaza Pachulia. Can't be touched, can't be stopped, can't be moved, can't be rocked, can't be shook. We hot. Nothing easy! Nothing easy! Came to bring life, came to get started, came to get right. Turn down the music, turn up my mic. When will you niggas learn? I mean what I speak, I do as I say. I hustle, I grind, don't get in my way. I'm pimping my hoe, I'm jacking my foes. Milton, an off-balance jumper, got it up on the iron. Pachulia, offensive rebound to beat the buzzer. Oh! Rainbow from the baseline, a Larry Bird angle. Hey, Shetty, sorry, Shetty! My big contract is Georgia. Don't talk to me Russian, man. Zaza Pachulia. There you go.
ძალიან რთულია დატოვო ის, რაც მრავალი წელი შენს ბიჭებთან ერთად მხრებით მოიტანე. B-დივიზიონიდან ევროპამდე არ იყო მარტივი გზა დამეთანხმებით. 17 წლის განმავლობაში იყო მრავალი წარმატება, წარუმატებლობაც. ყოველთვის უკეთესის მოლოდინი, მაგრამ ეს არის ის, რაც ჩვენ გამოგვივიდა და დანარჩენს დიდი იმედი მაქვს მომავალი თაობები გააგრძელებენ. ძალიან მინდოდა სხვანაირი დასასრული, მაგრამ სამწუხაროდ ტრავმამ მეტი საშუალება არ მომცა. მაგრამ სურვილი და გამარჯვების ჟინი არასდროს დამიშურებია. ყველაზე ძალიან გული მწყდება გულშემატკივარზე, რომლის თანადგომას ეს ნაკრები ყოველთვის გრძნობდა და პირადად მე, ჩემი კარიერის განმავლობაში. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენგანს. თქვენ უფრო დიდ სიხარულს იმსახურებდით და კვლავ მომავლის იმედით. ახლა კი შვიდობით ჩემო ნაკრებო და გულშემატკივარო. კაპიტნის წასვლის დროც მოვიდა. ეს ოქროს წლები არასდროს დამავიწყდება. მადლობა. ზაზა ფაჩულია საქართველოს სავიზიტო ბარათია. საამაყო სავიზიტო ბარათი და გამორჩეული ელჩიც, რომელიც გაცილებით მეტ საქმეს აკეთებს სამშობლოსთვის, ვიდრე ზოგიერთი აკრედიტებული დიპლომატი, რომელთა ჩამიჩუმს მთელი მათი მსახურობის მანძილზე ვერ გაიგებთ. სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს რესურსი მოვხდეთ მსოფლიო რუკაზე, როგორც უდიდესი კომპანიის სამშობლო ქვეყანა. ასეულშიც ვერ ხვდებით მეტის. ასეულში შემავალი კომპანიების უმრავლესობის კაპიტალი მთელი ქვეყნის ბიუჯეტს რამდენჯერმე ათეულჯერ და ასეულჯერაც აჭარბებს კიდევ. ეხლა ასეულს ვერ შეგპირდებით, მაგრამ აი მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული კომპანიების განახლებულ მონაცემებს გადავხედოთ, რომელსაც სტატისტიკა აქვეყნებს და ამაში ტრადიციულად ანა ლაპიაშვილი დამეხმარება. ანა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. როგორ მოგეწონა ჩვენი ტრიბიუტ საზაფაჩულიას. მიუხედავად ჩემი არასპორტულობისა, სრული სიამაყით შემიძლია ვთქვა, რომ ნამდვილად საამაყო გვაქვს ქართველებს საზაფაჩულიას სახით და სწორედ არა მხოლოდ როგორც კალათბურთელის რანგში, ის ყოველთვის იყო საქართველოს ელჩი ნამდვილად მთელი მსოფლიოს მასშტაბით, NBA-ის მასშტაბებიდან გამომდინარე, რომელსაც მთელი მსოფლიო ადევნებს ყოველთვის თვალს და ეს კიდევ ერთხელ იმსახურებს ჩვენგან მაყურებლებისგან და ქართველებისგან მადლობას კაპიტნის მისამართით, რომელმაც პრინციპში ეროვნული სანაკრებო მოღვაწეობა დაასრულა, თუმცა წარმატებას უსურვებთ მას კალათბურთში, როგორც მის კარიერაში NBA-ში. ასეა. მოდი გადავიდეთ ჩვენს მიერ დაანონსებულ ლიდერბორდზე, ერთგვარ რეიტინგზე, რომელიც სტატისტიკამ გამოაქვეყნა. ყველაზე წარმატებული კომპანიების ათეული მსოფლიოს მასშტაბით. არავის გაგიკვირდებათ, რომ ლიდერი აპრილის მონაცემებით Apple-ია. 1976 წელს სტივ ჯობსის და სტივ ვოზნიაკის მიერ დაარსებული კომპანიის საბაზრო ღირებულება 752 მილიარდი დოლარი გახლავთ. სხვათა შორის პირველი პროექტი, რომელიც განახორციელეს ჯობსმა და ვოზნიაკმა, იყო მოწყობილობა Blue Box. ეს იყო ელექტრონული მოწყობილობა, რომელიც ტელეფონის ქსელში აგზავნიდა იმპულსებს და მწყობრიდან გამოყავდა სატელეფონო სადგურს. ამ მოწყობილობით შესაძლებელი იყო მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში უფასოდ დარეკვა და მათ შეძლეს 200-ზე მეტი Blue Box-ის შექმნა და გაყიდვაც. საწყისი იყო ბოლო განახლებას კი უკვე უახლოეს დღეებში ველოდებით. პრინციპში მომავალ კვირაში საქმიანი დილის მაყურებლები პირველი გაიგებენ დილიდან როგორ იქნება Apple-ის მიერ iPhone 8-ის უკვე ახალი მოდელი, წარდგენის თარიღი ცნობილია, ეს 12 სექტემბერია. კომპანია გეგმავს, რომ ახალი პროდუქტი საზოგადოებას შესთავაზოს. iPhone-ის ახალი მოდელი Apple TV-ის ისე top box-ი იქნება, რომელსაც შეუძლია ტრანსლირება უმაღლესი ხარისხით მოახდინოს, ასევე Apple Watch-ის ახალი ვერსიაც სწორედ ამ დროს უნდა წარედგინოს საზოგადოება და ღონისძიება პირველად ჩატარდება Apple Park-ის ახალ კამპუსში, კალიფორნიაში. თავად ამ კამპუსის მიმართაც განსაკუთრებული მოლოდინია, რადგან ის სულ ახლახან დასრულდა. პრეზენტაცია იმ დარბაზში შედგება, რომელიც კომპანიის დამფუძნებლის სტივ ჯობსის სახელობის არის და წინასწარი ინფორმაციით Apple-მა ღილაკ Home-ზე უარი თქვა და თითის ანაბეჭდის სკანერი, Touch ID-ის სახით სკანერი Face ID-ით შეცვალა. iPhone 8 მაღალი ხარისხის მეტალისაგან არის დამზადებული და smartphone-ის უკანა საფარი უკაბელო დატენვის მხარდასაჭერად მინით არის წარმოდგენილი. ტელეფონი ვერტიკალური ორი კამერით იქნება აღჭურვილი და 5-დან 8 დიუმიანი OLED-ის ეკრანი ექნება. Apple-ის შესახებ ბევრის თქმა შეიძლება და დარწმუნებული ვარ მოსაყოლეო. არჩენ გამოგელება. მოდი რეიტინგს გავყვეთ. სტივ ჯობსის ვაშს მოსდევს ალფაბეტი. კარგად ნაცნობი Google-ის მშობელი გახლავთ. მოხდა დედა თუ მამა, ვერაფერს გეტყვით, მაგრამ
განამდვილებით მშობელია, DNM-ის ანალიზს არ საჭიროებს. სწორედ ეს კომპანია ბრენდის დასახელება ალფაბეტ ორი მიზეზით შეარჩიეს. პირველი ის Google-ის ენას და საბაზისო სიმბოლოებს ასახავს, ალფაბეტ ასევე ნიშნავს პირველი კლასის დონის ინვესტიციას და კომპანია 579.9 მილიარდ დოლარად არის შეფასებული. სხვათა შორის ლიდერები, ტექნოლოგიური კომპანიები უკონკურენტოდ არიან ამ რეიტინგში, რომელიც სტატისტამ წარმოადგინა. მესამე ადგილზეა Microsoft-ი. სახელი Microsoft-ი შედგება სიტყვებისაგან microcomputer software-ი. პირველად 1975 წელს Bill Gates-ის მიერ პოლ ალენისათვის ერთ-ერთ მიწერილ წერილში იყო ნახსენები სიტყვა Microsoft-ი და სწორედ აქედან წამოვიდა სახელი. ამჟამად სახელწოდება Microsoft-ი დადგენილია 1976 წლის 26 ნოემბრიდან ნიუ-მექსიკოს შტატში და 2010 წლის 27 მაისიდან Microsoft-ი არის უკვე NASDAQ-ის რიგით მეორე კაპიტალიზაცია Apple-ის შემდეგ. კომპანიაში დასაქმებულია დაახლოებით 97,000 ადამიანი მთელი მსოფლიოს მასშტაბით და მისი ღირებულება 507 მილიარდი და კიდევ ნახევარია. ეს ნახევარიც კარგია და მერწმუნე. მეოთხე და მეხუთე ადგილებზე არიან Amazon.com და Berkshire Hathaway 427 და თითქმის 410 მილიარდი დოლარიანი საბაზრო ღირებულებით და ზოგიერთი წყაროსნული კაპიტალიზაციით და აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ Amazon-ის დამაარსებელმა რამდენიმე კვირის წინ პრაქტიკულად Forbes ლისტის მუდმივი ლიდერის რამდენიმე საათიანი ჩანაცვლებაც მოახერხა. Jeff Bezos-მა Forbes-ის მილიარდერების რეიტინგში Microsoft-ის დამაარსებელ Bill Gates გადაუსწრო და მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანი დროებით, მაგრამ ივლისის მიწურულს გახდა. იქამდე Bill Gates-მა აღნიშნული რეიტინგის ლიდერის სტატუსი 1 წლის წინ დაკარგა, როდესაც მას სავაჭრო ქსელ ზარას დამაარსებელი ამაცი ორტეგა 2 დღის არასრული 2 დღის განმავლობაში უსწრებდა. ამ რეიტინგებს დარწმუნებული ვარ, კიდევ არაერთხელ მიუბრუნდებით და სხვათა შორის Forbes-ის რეიტინგში ასევე ამავე ჩამონათვალს მიყვება Mark Zuckerberg-ი და Facebook-იც ამავე უდიდესი კომპანიების ხუთეულს მიღმა მე-6 პოზიციას იკავებს. ყველაზე მდიდარი ახალგაზრდა გახლავთ მისი დამფუძნებელი სტუდენტობის დაწერილი პროგრამის წყალობით. Facebook-ის ოფიციალური დაბადების დღე არის 2004 წლის 4 თებერვალი და უკვე ჩამოთვლილ კომპანიებისგან განსხვავებით ის საკმაოდ ახალგაზრდაა. ნოემბერში მას დაფუძნებიდან უკვე მილიონი მომხმარებელი ჰყავდა და ამ დროისათვის შემიძლია გითხრათ, რომ 1 მილიონიდან უკვე 2 მილიარდზე მეტი მომხმარებლით არის წარმოდგენილი. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ Facebook-ის ფერი ცისფერი მხოლოდ იმიტომ არის, რომ მის შემქმნელს, ანუ ჩვენთვის კარგად ნაცნობ Zuckerberg-ს წითელი და მწვანე ფერის აღქმა უბრალოდ არ შეუძლია. Warren Buffett-ისა და Bill Gates-ის მსგავსად, სხვათა შორის ის გაერთიანებული არის ორგანიზაციაში, რომლის ერთ-ერთი ვალდებულებაც არის, რომ არსებული ქონების 50% დახარჯოს ხელმოქმედებაში. და არც მთლად ხშირი შემთხვევაა ის, რომ ჟურნალმა Time-მა Mark Zuckerberg-ი წლის ადამიანად ორჯერ დაასახელა, ეს იყო 2010 და 2013 წლებში. მეშვიდე პოზიციაზე Johnson & Johnson-ია, კომპანიის ღირებულება 328 მილიარდ 600 მილიონი დოლარი გახლავთ და მერვე ადგილზე მას JP Morgan Chase მოსდევს ღირებულებით 306 მილიარდი. ეს Chase არ არის მარტო საფინანსო კომპანია, არამედ მსოფლიოს უძველესი და უდიდესი საფინანსო დაწესებულება, რომელსაც გავლენა აქვს და გვარიანი გავლენაც აქვს მეცნიერულ მსოფლიოს მიმდინარე ფინანსურ პროცესებზე. მეცხრე ადგილზე კი ჩინური ინტერნეტ კომპანია Tencent Holdings-ი, რომელიც ძირითადად WeChat-ის მიმოწერის პროგრამით და თამაშების წარმოებით არის ცნობილი და მისი საბაზრო ღირებულება 277 მილიარდს აღემატება. ათეულის ბოლო ისევ საბანკო სფეროდან არის კომპანია, რომელიც შეერთებულ შტატებს, კანადასა და პუერტო-რიკოს დივერსიფიცირებულ საფინანსო და სადაზღვევო მოსახურებას თავაზობს, საბაზრო კაპიტალიზაციით უდიდესი და შეერთებულ შტატებში სიდიდით მეოთხე ბანკი, ეგრეთ წოდებული დიდი ოთხეულის მონაწილეა. 2008 წლის მიწურულს ბანკის მიერ 12.7 მილიარდ დოლარად ღირებული ვაჭროიას შეძენამ ბანკს საშუალება მისცა Wells Fargo-ს, რომ 2009 წელს ამერიკის შეერთებულ შტატების ყველაზე დიდ იპოთეკურ ბანკად აქცეულიყო. Wells Fargo-ს 6062 განყოფილება აქვს, რომლებიც 23 მილიონ კლიენტს ემსახურება და მისი ღირებულება აპრილის მონაცემებით
274 მილიარდი დოლარია. აი ესეთი ამბებია მოწინავე ბიზნესებში მსოფლიოს მასშტაბით. ჩვენ როგორც გითხარით სიაში არ ვართ. რატომ? აი ერთ-ერთი მაგალითიც. დღეს 11 საათზე თბილისის საქალაქო სასამართლოში მოსამართლე ვლადიმერ კაკაბაძის მიერ საერთაშორისო სავაჭრო პალატის თავმჯდომარის ფადი ასლის წინააღმდეგ შეტანილი სარჩელის საფუძველზე სასამართლოს ხდომა გაიმართება. მოსამართლე კაკაბაძეს მიაჩნია, რომ ფადი ასლის მიერ მოხსენიება კორუმპირებულ მოსამართლედ მის პატივსა და ღირსებას შელახავს. ეს თემა საკმაოდ სერიოზულად და მნიშვნელოვნად გაიშლება ელენე კვანჭილაშვილის ანალიტიკის ანონსში და მოდი ვიდრე გავაგრძელებ ამ თემას, ვნახოთ ერთად დღევანდელი ანალიტიკას ანონსი. პარასკევია და ახალ სეზონზე ეს პირველი ანალიტიკა შუადღეს და გვიან საღამოს TV პირველზე. იბიარდის პრეზიდენტი სერ სუმა ჩაკრაბარტი და ევროკავშირის ელჩი საქართველოში იანუშ ჰერმანი, გავლენიანი ევროპელი პარტნიორები და პირველი პირები ერთმანეთის გვერდიგვერდ ანალიტიკის კამერების წინ ექსკლუზიურად ჩვენი მაყურებლისთვის. სოფლის მეურნეობის ბიზნესად ქცევის მცდელობა მავთულ ხლართების მიუხედავად და თელარ გელანტიას რეპორტაჟი ზემო ნიქოზიდან, სადაც ფერმერი გიორგი მჭედლიძე ამერიკული განათლების რეალიზებისთვის ძალისხმევას არზოგავს. სოფლის მეურნეობა საოკუპაციო ზოლთან ანალიტიკის ფოკუსში. მოსამართლე ვლადიმერ კაკაბაძე საერთაშორისო სავაჭრო პალატის პრეზიდენტის ფადი ასლის წინააღმდეგ სასამართლო გარჩევა, რომელიც ანალიტიკის ეთერში ფადი ასლის სტუმრობას მოჰყვა და სასამართლო პროცესი, რომელიც მოკლე დროში იწყება. მინიკვინტრაძეს ჩავთავთ თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. რაც უხებთ ადგილობრივ და უცხოელ ინვესტორებს ყველაზე მეტად დღეს საქართველოში. იბიარდის პრეზიდენტის და საქართველოში ევროკავშირის ელჩის ინტერვიუს კიდევ ერთი აქცენტი. თემები, რომლებიც ინვესტორთა საბჭოზეც განიხილეს. შედეგებზე პირდაპირ ეთერში ინვესტორთა საბჭოს სამდინოს ხელმძღვანელი მარია მეღვინე-თუხუცესი, სტუმრად სტუდიაში საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურისტი ნიკა ნანუაშვილი. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში პარასკევს 3-ზე და 10 საათსა და 45 წუთზე. წარმატებები ელენეს და წარმატებულ დებიუტს უსურვებ ამ სეზონზეც. დავუბრუნდეთ იმ თემას ICC ჯორჯიასთან დაკავშირებით, როგორც გითხარით, 2017 წლის 24 მარტს სავაჭრო პალატის ეროვნულმა კომიტეტმა საერთაშორისო სავაჭრო პალატაზეა საუბარი საქართველოში იუსტიციის უმაღლეს საბჭოში შეიტანა სარჩელი მოსამართლე ვლადიმერ კაკაბაძის საქმიანობის გამოძიების მოთხოვნით. 2017 წლის 30 მარტს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ასევე გამოაქვეყნა სამართლებრივი ანალიზი მოსამართლე კაკაბაძის მიერ გამოტანილი საქმიანობის წარმოების შესახებ, სადაც მოსამართლის მხრიდან მრავალი კანონდარღვევა და ხარვეზის შესახებ არის მითითებული. ამ ამბავში შემაშფოთებელი სიახლე ალბათ ბევრი არც არაფერი იქნებოდა, რომ არა რამდენიმე, მოდი ესე გეტყვით, გნებავთ რამდენიმე ასევე დამატებით მრავალმხრივი სტანდარტი, რომელიც ახასიათებს ქართულ სასამართლო სისტემას და არჩევითი სამართალს, რამაც დამსახურებულად შეუყია შელახული ავტორიტეტი უწყებას, რომელიც წინა ფორმაციის, პოლიტიკურ ფორმაციას გულისხმობ პირობებში პირდაპირ იუსტიციის სამინისტროდან და სხვა ძალოვანი უწყებებიდან ზეპირი მითითებით იმართებოდა, სადაც ვერდიქტი ყოველთვის და წინასწარი იყო ცნობილი საქმის რეზონანსულობის მიუხედავად. საკუთარი და ჩვენი გუნდის მაგალითზე გეტყვით, სხვა кейსებს არ მოვიყვან, მაგალითად მაყურებლისთვის ცნობილია ის ხმაურიანი ფაქტი, როგორ მოხდა ტელეკომპანია მაესტროდან ბიზნეს მედიას გუნდის წევრთა ნაწილის დათხოვნა და დანარჩენების წამოსვლა. მიუხედავად იმისა, რომ ეს პროცესი 1 წლის წინ გაგრძელდა სასამართლოს არჩელით, რომელიც ჩვენმა იურისტებმა წარადგინეს, დღემდე და გასულია წელიწადზე მეტი დრო, საქმის განხილვაც კი არ არის ჩანიშნული. რატომ მოვიყვან ეს მაგალითი, თუნდაც იმისთვის, რომ დაგანახოთ სხვაობა, როგორ შეიძლება იყოს თაროზე შემონდებული საქმეები და ელოდოს წლობით განხილვას და თუ საქმე ეხება სისტემასთან დაახლოებულ აფილირებულ პირს. ან მათთვის საჭირო ბრენდს და ინტერესებს, როგორც ეს მაესტროს მისი დამფუძნებლების და მისი ლოგოს შემთხვევაში მოხდა, რა პრობლემაა?
ხო და ამიტომაც შემდეგ ნუ გაგიკვირდებათ მოჭარბებული და დამსახურებული კრიტიკა სასამართლო სისტემის სრულიად მოუქნელობასთან, ხშირ შემთხვევაში გადაჭარბებულ მოქნილობასთან და სუბიექტურ სტანდარტებთან დაკავშირებით. კარგი, სრულად დაუბრუნდეთ შედარებით ემოციური პროლოგის შემდეგ გადაცემის ტრადიციულ რუტინას და მივხედოთ მიმდინარე ბიზნეს ამბებს და სიახლეებს ანა ლაპიაშვილთან ერთად. პირველი იანვრიდან სასაკლაოები არაიდენტიფიცირებულ საქონელს ვეღარ მოემსახურებიან, რაც შეცვლის პროექტი ფერმერებისთვის, რომლის განსახორციელებლადაც $5 მილიონი გამოიყო. ფინანსთა სამინისტრო სათამაშო ბიზნეს რეგულაციებს უმზადებს, ამისთვის კი უწყებაში შესაბამისი პოლიტიკის კიდევ ერთი სამმართველო შეიქმნა. რომელ ქვეყანაში ხარჯავენ ყველაზე მეტ თანხებს მშობლების შვილის განათლებაში? HSBC-ის მიერ შედგენილი რეიტინგი და განათლებაში დახარჯული თანხები. გაცულ ტერიტორიებზე ვიზიტორთა რაოდენობა 2017 წლის პირველ 8 თვეში წინა წლის სამევალ პერიოდთან შედარებით 32%-ით არის გაზრდილი და 726,296 შეადგინა. გაცული ტერიტორიების სააგენტოს წლის 8 თვის მონაცემებით ვიზიტორთა 58% ქართველია, 42% კი უცხოელი. შედეგებით ცუდი ნამდვილად არ არის. წინა წელთან შედარებით კი ქართველი ვიზიტორების რაოდენობა შეგვიძლია ვთქვათ ისიც, რომ 28%-ით, ხოლო უცხოელების რაოდენობა 38%-ით გაიზარდა. მხოლოდ აგვისტოს თვეში დაცული ტერიტორიები 227,541 ვიზიტორმა მოინახულა, რაც 43,000-ით მეტია ვიდრე გასულ წელს. ჯამში 2017 წლის პირველ 8 თვეში ტურისტული სერვისებიდან მიღებული შემოსავლები 73%-იან მატებას ასახელებს, აჩვენებს და 2,956,645 ლარი შეადგინა. და ეს სხვათა შორის იმ ტარიფების ფონზე, რომელიც აქამდე არსებობდა, ალბათ ნახავდით გაზრდილ ტარიფებთან დაკავშირებულ შედეგებს, იმედია პოლიტიკა გადაიხედება. და ვაგრძელებთ ბიზნეს სიახლეებს. აზიური ფაროსანა საწინააღმდეგო ღონისძიებების განხორციელების მიზნით დასავლეთ საქართველოში სოფლის მეურნეობის სამინისტროს დამატებითი ტექნიკაა მობილიზებული. სამინისტროს ინფორმაციითვე მავნებლის გავრცელების კერებში 30 ერთეული სპეციალური ტექნიკა მუშაობს. ამ დროისთვის კი დამუშავებულია 82,500 ჰექტარი ფართობი, მათ შორის პირველ ეტაპზე დამუშავდა 53,000 ჰექტარი, ხოლო მეორე ეტაპზე 29,500 ჰექტარი, აქედან სამეგრელოში 20,000-ზე მეტი, გურიაში 4,600 და იმერეთში 4,660 ჰექტარი. პირველი იანვრიდან სასაკლაოები კი არაიდენტიფიცირებულ საქონელს ვეღარ მოემსახურებიან. ფაოს პროექტის ცხოველთა იდენტიფიკაციის ეროვნული სისტემის ცხოველთა ჯანმრთელობის სპეციალისტი ალექსანდრე ქაშიაშვილი განგვიმარტავს, რომ რეგულაცია, რომელიც ძალაში პირველი იანვრიდან შევა ხელს ცხოველთა მიკვლევადობას, ხორცპროდუქტების ხარისხის ზრდას და ცხოველიდან ადამიანზე გადამდები დაავადებების რისკის მინიმუმამდე დაყვანას შეუწყობს ხელს. პროექტის განხორციელებისთვის შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტომ და ასევე ავსტრიის განვითარების სააგენტომ ჯამში $5 მილიონი გამოყო. სადაზღვევო პროდუქტების შეძენა უკვე ვებ პლატფორმით იქნება შესაძლებელი. საქმის კურსთან ირაკლი ნადარეიშვილმა აღნიშნა, რომ ელექტრონულ პლატფორმაზე მუშაობა ფინალურ ეტაპზეა და ის ოქტომბრიდან გაეშვება. მემორანდუმი გაფორმებულია ალდაკთან, GPA ჰოლდინგთან, ირაოსთან, იმედიელთან, არდისთან, PSP დაზღვევასთან და უნისონთან, რომელთაც სადაზღვევო ბაზრის დაახლოებით 85% უჭირავთ ჯამში. ქაროსნული მაგისტრალის ზემო ოსიაური ჩუმათელეთის ერთდროულად 2 მონაკვეთის მშენებლობა იწყება. ჯამში 15 კილომეტრზეა საუბარი, განაცხადა მთავრობის ხდომაზე პრემიერ-მინისტრმა. გიორგი კვირიკაშვილი ამბობს, რომ მონაკვეთის ინვესტიცია 500 მილიონ ლარამდე არის და ის ძალიან დიდი დასაქმების კომპონენტს ითვალისწინებს. პრემიერის განმარტებით, ეს მონაკვეთი, რომლის გრძედს 55 კილომეტრამდეა და 90 ხიდს და 40 გვირაბს მოიცავს, აუცილებლად წარმატებულად დასრულდება. ამ პროექტის შესახებ შესაბამისად მთავრობის წევრები მომავალში კიდევ უფრო მეტი დეტალის მედიისათვის მიწოდებას გეგმავენ.
შეპს ვესტ გალფ პეტროლიუმის საინჟინრო კომპანია შეპს ჩინეთის ახალი ვარსკვლავები და შეპს ჯორჯია Coalition Energy Limited იმერეთსა და სამეგრელოში ნავთობის მოპოვებას გეგმავენ. ჩინურმა კონსორციუმმა ნავთობისა და გაზის სახელმწიფო სააგენტოს მიერ მიმდინარე წლის 3 აპრილს გამოცხადებულ საერთაშორისო ტენდერში მიიღეს მონაწილეობას. ბიზნეს მედია საქართველოსთან ნავთობისა და გაზის სახელმწიფო სააგენტოში ამბობენ, რომ ჩინურმა კომპანიებმა სააგენტოში შესაბამისი დოკუმენტაცია წარადგინეს, მათ შორის საბანკო გარანტიებიც. მათი თქმით, ამ ეტაპზე მხარეებს შორის მიმდინარეობს მოლაპარაკებები ხელშეკრულების გაფორმების თაობაზე. ხელშეკრულების გაფორმების შემთხვევაში კი ჩინურ კონსორციუმთან ხელი მოეწერება 25 წლიან შეთანხმებას. ქვევრის ღვინის პირველი საერთაშორისო კონკურსი წარდგენილმა თელიანი ველის სამივე ღვინო უმაღლესი შეფასებით დაასრულა და ოქროს, ვერცხლის და ბრინჯაოს მედლები მოიპოვა. ქვევრის ღვინის პირველი საერთაშორისო კონკურსი იყალთოს ქვევრის სკოლა აკადემიაში ქვევრის ღვინის მეოთხე საერთაშორისო სიმპოზიუმის ფარგლებში ჩატარდა. ამ კონკურსის მიზანი იყო მსოფლიოსათვის საუკეთესო ქვევრის ღვინოების წარდგენა, ქვევრის ღვინის წარმოების და მოხმარების ხელისშეწყობა, სხვადასხვა ქვეყანაში წარმოებული ქვევრის ღვინის ცნობადობის ამაღლება. კონკურსზე 150 ღვინის ნიმუშიდან 22-მა ოქრო მიიღო, 20-მა ვერცხლი და 29-მ ბრინჯაოს მედალი დაიმსახურა. საქართველოს გარდა ღვინოები მსოფლიოს რამდენიმე ქვეყნიდან იყო ამ სიმპოზიუმზე წარმოდგენილი, მათ შორის საფრანგეთიდან, სერბეთიდან, სლოვენიიდან და ასე შემდეგ. 2017 წლის 8 სექტემბერს ბათუმში, სასტუმრო შერატონში ვივა კონსალტის ორგანიზებით ჰაბ ჯორჯიას მხარდაჭერით გაიმართება მეოთხე ყოველწლიური ფორუმი, რომელიც რეგიონში საზღვაო და სახმელეთო ტვირთების გადაზიდვასთან დაკავშირებულ აქტუალურ საკითხებს ეძღვნება. ორგანიზატორები განმარტავენ, რომ სატრანსპორტო ლოჯისტიკის სფეროში არსებული კრიზისული სიტუაციებიდან და გლობალურ სატრანსპორტო გადაზიდვებში შექმნილი ბარიერებიდან გამომდინარე, შავი ზღვისა და კასპიის აუზის რეგიონის ქვეყნების კონსოლიდირებული ძალისხმევა საკუთარი სატრანზიტო შესაძლებლობების გამყარებაზეა მიმართული. ეკონომიკურმა რეალიებმა და გლობალიზაციის პროცესებმა მნიშვნელოვნად აწიეს თამასა ლოჯისტიკაში ეფექტური გადაწყვეტილებების მიღებასთან მიმართებით, რომელიც თანამშრომლობის ახალ ეტაპს, ნოვატორულ მიდგომებს და გადაწყვეტილებებს მოითხოვს სატრანსპორტო ლოჯისტიკური სისტემების განვითარებასა და საერთაშორისო თანამშრომლობის გამყარებაში, ამბობენ ორგანიზატორები. ავიაკომპანია ვიზიარიკი ქუთაისის აეროპორტიდან ფრენების შესრულებას პოლონეთის კიდევ ერთი ქალაქიდან იწყებს. კომპანიამ დაანონსა ახალი მიმართულება და განაცხადა, რომ ფრენებს ვიზიარიკი პოლონეთის ქალაქ ვროცლავიდან ქუთაისის, პორტოს, ბაზელისა და კოტენბურგის მიმართულებით შეასრულებს. კომპანიის ცნობით, ავიაბილეთების შეძენა უკვე შესაძლებელია. და პრინციპში გავაგრძელებ ფრენის თემას. ყაზახური ავიაკომპანია რასტანამ გზავრებს Boeing 767-ის ბორტზე Wi-Fi სერვისს თავაზობს. ავიაკომპანიის ცნობით, რასტანა გახდა მსოფლიოში ერთ-ერთი პირველი ავიაკომპანია იმარსანდ Global Express-თან მაღალი ხარისხის თანამგზავრული კავშირით და კომპანია აღნიშნავს, რომ ინტერნეტის სიჩქარე ბორტზე მინიმუმ 2 მეგაბიტი წამში იქნება. წლის ბოლომდე კი ავიაკომპანია Wi-Fi სერვისით უკვე დანარჩენ Boeing-ებსაც აღჭურავს. HSBC-ის ბოლო კვლევის თანახმად შვილების განათლებაზე ყველაზე მეტ თანხას მშობლები ჰონკონგში ხარჯავენ. ჰონკონგელი მშობლები სკოლიდან უნივერსიტეტამდე პერიოდში ერთ ბავშვზე $130,000 ხარჯავენ. შემდგომ პოზიციაზეა გაერთიანებული არაბეთის ემირატები $100,000, რომელსაც $70,000 უკვე სინგაპური მოყვება. შტატებში კი ჰონკონგელ მშობლებზე ნახევარს, ანუ საშუალოდ $58,000 გამოყოფენ. კვლევაში ნახსენებ 15 ქვეყანას შორის ბოლო ადგილზე საფრანგეთი $16,000, ასევე 20,000-ზე ნაკლებს ხარჯავენ საკუთარი შვილების განათლებაზე ინდონეზიელი, ინდოელი და ეგვიპტელი მშობლები. დანახარჯები მოიცავს როგორც სკოლის გადასახადს, ასევე წიგნებზე გადასახადს, სასკოლო ფორმას, ტრანსპორტს და განთავსებაზე დანახარჯებს. კვლევა 15 ქვეყანაში ჩატარდა მსოფლიოს მასშტაბით და 8,481 მშობელი გამოეკითხა შვილების განათლებაში ფულის ჩადება. კვლევაში მონაწილე მშობლების უმრავლესობისათვის ამავე დროს უნდა აღინიშნოს, რომ პრიორიტეტული იყო. გამოკითხულთა 87% შვილის განათლებისთვის ფულს საერთოდ არ ზოგავს და გამოკითხული მშობლების 75% დარწმუნებულია, რომ მათ შვილს ნათელი მომავალი ექნება. 82% კი ამავე დროს მზად არის საკუთარი ცხოვრება გაიღოს, მსხვერპლად იმისთვის, რომ შვილი წარმატებული იყოს.
სხვათა შორის ცოტა ხანში მოვისმენთ სავალუტო მიმოხილვას, თუმცა იქამდე რამდენი დაგვჭირდება იმისათვის, რომ განვაახლოთ ჩვენი ავტოპარკი და თან როგორ განვაახლოთ, ერთი საინტერესო სიახლე უნდა შემოგთავაზოთ. კომპანია Nissan Leaf 2018 წელს ოფიციალურად წარადგინა ახალი მოდელი, მისი დიზაინი შეცვლილი არის და მას კონკურენციის გაწევა Tesla Model 3-ისთვის შეუძლია. ვირჯის ინფორმაციით Leaf-ის ტარება ერთი i-პედალის მეშვეობით იქნება შესაძლებელი და შესაბამისად ელექტრომობილი კიდევ ახალი მოდელი იქნება მათთვის, ვისაც უსვამს რომ ალტერნატიული საწვავის მქონე ავტომობილით ისარგებლოს. ახლა დრო არის რომ დავითვალოთ და განდავაკონვერტიროთ ჩვენი ვალუტა საერთაშორისო ვალუტებში იმისათვის რომ დაახლოებით მაინც გავიგოთ რა დანახარჯი უნდა გავწიოთ. ამისთვის კი გავიგოთ ვალუტის კურსი, რომელსაც გიორგი გაგვაცნობს. გუშინ დილიდან ბლუმბერგის სავაჭრო სისტემაში ლარს ისევ გამყარების ტრენდი ჰქონდა, არც ეს არ მიგვერს. სრულად არაადეკვატური იყო მისი ქცევა 2-3 დღის განმავლობაში. $1-ზე 2 ლარით და 57 თეთრით დაიწყო ვაჭრობა და თბილისის დროით სადღაც 5-20 წუთისთვის ფასი 2 ლარი ფასი 2 ლარზე და 50 თეთრამდე დაკორექტირდა. 17 საათისთვის გამოქვეყნდა ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგიც, რომელიც მიხედვითაც ამერიკის შეერთებული შტატების დოლარი გაუფასურდა და შესაბამისად, როგორც მოგახსენეთ, 2 ლარი და 46 თეთრი შეადგინა. დოლარის ცვლილება ეროვნულ ვალუტასთან მიმართებაში თითქმის 2 თეთრი შეადგინა. არ არის ცოტა, საუბარია ლარსა და 72 თეთრზე გაუფასურდა ევროც, რომლის კურსი 2 ლარი და 95 თეთრია და ლარი ევროსთან თითქმის 9 თეთრით გამყარდა. გამყარდა თურქული ლირა, რომელიც 72 თეთრი ღირს და გაუფასურდა ფუნტ სტერლინგი, რომლის ფასი 3 ლარი და 23 თეთრი გახლავთ. ეროვნული ბანკის, საქართველოს ეროვნული ბანკის და ინფორმაციაზე დაყრდნობით აგვისტოში ივლისთან შედარებით სავალუტო რეზერვები, ქვეყნის სავალუტო რეზერვები 23 თითქმის 23.5 მილიონი დოლარით, უფრო სწორად 23.400.000 დოლარით, ამ დაახლოებით საუბარია 0.9%-ზე შემცირდა. ბოლო ერთ წელიწადში უცხოური ვალუტის რეზერვები 28 მილიონი დოლარით, დაახლოებით 1% გახლავთ გაზრდილი. 2013 წლის ოქტომბრის ბოლოდან 2017 წლის აგვისტოს ჩათვლით სავალუტო რეზერვები ჯამში არის 167 მილიონი დოლარით, თითქმის 6%-ით შემცირებული. 2017 წლის 31 აგვისტოს მდგომარეობით უცხოური ვალუტის ოფიციალურმა რეზერვებმა თქვენი სიმშვიდისთვის 2 მილიარდ 700 მილიონი შეერთებული შტატების დოლარი შეადგინა. ესეთი ამბებია. ეხლა ჩვენ შეგვიძლია ძალიან მშვიდად ამ ბლოკის ბოლო პროგნოზზე გადავიდეთ, რომელსაც ტრადიციულად ანა ლაპიაშვილი წარმოგიდგენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. გარემოს ეროვნული სააგენტო მიტყობინება, რომ ამინდი საქართველოში დღესაც არ იქნება მთლად ზაფხულური, შემოდგომა და თავს გვაგზნობინებს. ამინდი განპირობებული იქნება სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასებით და მოსაოდნელია დრო გამოშვებით ყრუპლიანობის მომატებაც. უმეტესად უნალექო დღე იქნება, თუმცა ზოგან დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. აი მაგათაც სოხუმში უნალექოთ ჩაივლის დღე და 26 გრადუსია ნავარაუდები. ბათუმში კი 27 გრადუსი. ქობულეთში 26 გრადუსი დაფიქსირდება და ქუთაისში 28 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ზუგდიდში 26 გრადუსი, ოზურგეთშიც ანალოგიურად 26 გრადუსი დაფიქსირდება და ონში 25 გრადუსი. გორში 27 გრადუსია მოსაოდნელი, ცხინვალში კი 26 გრადუსი. მარნეულშიც უნალექოთ ჩაივლის დღე და 29 გრადუსი დაფიქსირდება, რუსთავში 30 გრადუსი, ახალციხეში 26 გრადუსი და ბორჯომში 25 გრადუსი. ბაკურიანში 21 გრადუსია მოსაოდნელი. ახალქალაქში კი 22. სტეფანწმინდაში, რა თქმა უნდა, უფრო გრილა და 19 გრადუსი
გრადუსი იქნება, თელავში 29, რაც შეეხება დედაქალაქს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, თუმცა უმეტესად უნალიქოდ ჩაივლის დღე და აი დადგა დრო, როცა ქარის სიჩქარესაც ვითვლით, ჩრდილო-დასავლეთის ქარი იქნება 10-15 მეტრი წამში და მაქსიმალური ტემპერატურა მხოლოდ 29 გრადუსს მიაღწევს. თუმცა გუშინდელთან შედარებით კიდევ უფრო თბილა, რადგან გუშინ მაქსიმალური ტემპერატურა 26 გრადუსი იყო და შესაბამისად კარგად შეგვიძლია ორიენტირი გავაკეთოთ იმაზე, თუ როგორი ფორმით დავგეგმოთ ჩვენი დღევანდელი დღე. ხო, სანამ კი არა და მადლობა ანა, ამინდის ესეთი პროგნოზისთვის, რომელიც გუშინდელი მსგავსად თუ გამართლა დღესაც მზეს და სიცხეს არ უნდა გვპირდებოდეს განსაკუთრებულად. მოკლედ ისე აგიხდეთ ყველაფერი როგორც გუშინ საქმიან დილაში გარემოს ეროვნულ სააგენტოზე დაღმობით გამოცხადებული პროგნოზი. ჯერ იყო და ქარმა რუსთავის სახლების სახურავების ნაწილი წაიღო. ტრაილერს კონტეინერი მოგლიჯა. აი ეხლა ხედავთ ამ ფოტოს, კონტეინერი მოგლიჯა და მერე თბილისში ხეებს დაერია. ვაჟაფშაველას გამზირზე წაქცეულ ნაძვს, თამბაქოს ჯიხურის და ავტომობილის დაზიანება მოხდა. საბედნიეროდ ადამიანები არ დაშავებულან. ეს არაფერი და გაირკვა კიდევ რომ სვანეთში უკვე არის თოვლი. თეთნულზე ზამთრის სიცივეებისთვის ფაქტია მზადება უკვე დაწყებულიც არის და თუ არ არის და უკვე უნდა დაიწყო. ასეთი იყო საქმიანი დილის პირველი ბლოკი. წინ სუპერ საინტერესო რესპონდენტები და თემები გელოდებათ. მანამდე კი TV პირველს შემოსავლებისთვის რომ გამოუცხადებია, იგივეს გისურვებთ თქვენც რეკლამის დროა TV პირველზე. ამის შემდეგ დავბრუნდით კვლავ საქმიანი დილით პირდაპირ ეთერში და გავაგრძელებთ ჩვენს ტრადიციას, რომ ჩვენთვის ყოველთვის საინტერესოა ის სტარტაპები, რომლებიც მომავალთან დაკავშირებით ბევრ საინტერესოს გვთავაზობენ, პრინციპში მთელი ქვეყნის მასშტაბით და საქართველოს ეკონომიკისათვის განსაკუთრებით. პირველად ონლაინ კვლევების ინოვაციური პლატფორმა შეიქმნა, რომელიც კვლევის შემკვეთისათვის ინფორმაციის მოპოვების მარტივი, სწრაფი და ხელმისაწვდომი ხელსაწყოა, ხოლო რესპონდენტებისათვის ფულის ან სხვა სარგებლის გამომუშავების ერთ-ერთი საშუალება. კვლევები ჯის თათია ჩაფიჩაძე და გიორგი ჟივიძე სტუმრობდნენ და მოდით მათ მიერ მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ და კიდევ უფრო მეტი დეტალი შესახებ უკვე თავად კვლევების წარმომადგენლებისგან მოვისმინოთ ინფორმაცია. კვლევების ჩატარება სწრაფად, მარტივად და ხელმისაწვდომად უკვე შესაძლებელია. საქართველოში ონლაინ კვლევების ინოვაციური პლატფორმა კვლევები ჯი შეიქმნა, რომელიც კვლევით ორგანიზაციებს, სხვადასხვა ბიზნეს კომპანიებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს და თუ სხვა დაინტერესებულ პირებს კვლევის ჩატარებაში ეხმარება. სტარტაპის მთავარ ნიმუშებად განვითარებულ ქვეყნებში მომუშავე წარმატებული ონლაინ კვლევების პლატფორმებია აღებული. საქართველოში არსებობს რამდენიმე დიდი კომპანია, რომელიც აკეთებს მარკეტინგ კვლევებს ატარებს, თუმცა ძალიან ძვირიჯდება, ძალიან თვითთანხმებით არის დაკავშირებული, დიდ დროსთან არის დაკავშირებული, რომელიც როგორც წესი არ გვაქვს ხოლმე ამის ფუფუნების საშუალება არ აქვს ბევრ კომპანიას. ანუ მარტო რამოდენიმე ძალიან მსხვილ კომპანიას შეუძლია, რომ ეს გააკეთოს, რაც შესაბამისად პრობლემებს ქმნიდა, იმიტომ რომ მე ბრმად და ინტუიციაზე დაყრდნობით ხდებოდა ბევრი კომპანიის გაკეთება. შესაბამისად ეს საჭიროება რომ დავინახეთ, ვიფიქრეთ, რომ რაღაცა შეგვექმნა ალტერნატივა, რომელიც ბევრად უფრო გაიაფებდა და დააჩქარებდა ამ პროცესს. ზუსტად აი ამ პრინციპით შეიქმნა რეალურად 3-4 ჯერ ბევრად უფრო ხელმისაწვდომი გახდა ეხლა კვლევის ჩატარება, როგორც ფინანსური კუთხით, ასევე დროის კუთხით. კვლევები ჯი რესპონდენტებისთვის ფულის ან სხვა სარგებლის გამომუშავების ერთ-ერთი საშუალებაცაა. თითოეულ შევსებულ კითხვაზე მათ კონკრეტული თანხა ერიცხებათ, რომლის გადატანაც სურვილისამებრ შესაძლებელია როგორც პირად ანგარიშზე, ასევე საქველმოქმედო ფონდში. ეს რგოლი, რომელიც რეალურად აძვირებდა პრინციპში, ანუ საველე სამუშაოები, რაც ჰქონდა ჩასატარებული კვლევით კომპანიას, ეს რგოლი ამოვაგდეთ იმისთვის, რომ მომხმარებელიც უფრო დაინტერესებული იყოს, უფრო გულწრფელად გიპასუხოს და თავისივე ინტერესი იყოს, რომ რაღაცა გამოასწოროს, რაღაცა უკეთესობისკენ შეაცვლევინოს პროდუქტი. შესაბამისად, ამ გადავწყვეტეთ, რომ ეს რგოლი ამოგვეგდო და უშუალოდ მომხმარებელს უხდით ამაში თანხას. ჩვენი სლოგანი არის ზოგადად თქვენი აზრი ღირებულია. რაც ღირებული არის პირდაპირ გაგებითაც, იმიტომ რომ მატერიალური დაინტერესება აქვს და მეორე მხრივ, ანუ ღირებული ჩვენთვის მათი აზრი მართლა ღირებული არის.
კვლევებიჯზე რეგისტრაციის შესაძლებლობა ყველა დაინტერესებულ პირს აქვს. პლატფორმაში მოხვედრილი რესპონდენტები მოგვიანებით სხვადასხვა ბაზაში სხვადასხვა ნიშნის მიხედვით ხვდებიან. მსგავსი ტიპის დაყოფით კომპანია დამკვეთებს საშუალებას აძლევს მათთვის საინტერესო აუდიტორიაზე გავიდნენ. საიტზე კვლევის დამკვეთს ასევე შესაძლებლობა აქვს ნებისმიერი ტიპის კითხვარი თავადვე შექმნას. მონიშნოს სასურველი რესპონდენტები დააკვირდეს პასუხებს და საბოლოო ანალიზიც თავადვე გააკეთოს. კვლევებიჯის პლატფორმა კვლევის შემკვეთისთვის საშუალებას იძლევა აიტვირთოს აუდიო, ვიდეო და ფოტომასალა, რაც საშუალებას აძლევს კომპანიებს გატესტოს სარეკლამო კამპანია, მაგალითად, უბრალოდ რაღაც პროდუქტის ეტიკეტი ან რაღაც ნებისმიერი აუდიო მასალა. პლატფორმა მუშაობს შემდეგი პრინციპით, რომ იქნება კითხვარი, ეგზავნება ეს კითხვარი მოხმარებელები ავსებენ ამ კითხვას, მაგრამ კომპანიის მოთხოვნის შემთხვევაში ვატარებთ სიღრმისეულ ინტერვიუებს ონლაინ ინტერვიუების სახით. კვლევებიჯი საქართველოში კვლევების პირველი ონლაინ პლატფორმაა, რომელიც გასული წლის ბოლოს შეიქმნა. აღსანიშნავია, რომ ინტერნეტ კვლევების ცდომილება 5-დან 10%-ის ფარგლებში მერყეობს. საკმაოდ საინტერესო იდეასთან დაკავშირებით და ძვირადღირებული მომსახურების იაფად მიღების შესაძლებლობასთან დაკავშირებით გვაქვს მე მგონი კიდევ ერთი ახალი სტარტაპი მარიამ ცაიშვილი კვლევებიჯის მმართველი პარტნიორი და რევას ყუფარაძე კვლევებიჯის ბიზნეს განვითარების მენეჯერი არიან ჩვენთან ერთად სტუდიაში, თუმცა ჯეოსელის ფონი და ის გარემო, რომელიც პარასკევს დღეს ძილიდან აქ შეიქმნა, მოწმობს იმას, რომ ეს ყველაფერი არ არის. საქმიანი დილის სტუმარია ნინო არაბური, სოციალური საწარმო არაბული არტ-ჰაუსის დირექტორი და მასთანაც აუცილებლად გვექნება საინტერესო თემაზე საუბარი, თუმცა იქამდე ჯერ კვლევებიჯისთან დაკავშირებით მინდა რომ რამდენიმე კითხვა დავსვა. საიდან გაჩნდა ასეთი პლატფორმის შექმნის იდეა, იმიტომ რომ ზოგადად როგორც ახსენე, კვლევების ჩატარება ძალიან ძვირადღირებული მომსახურება არის, თუმცა საჭირო და მეორე მხრივ შესაძლებელი არის რომ პირადი კონტაქტის გარეშე, როდესაც გამოკითხვები ხდება, როდესაც ხდება ფოკუსგრუპების შერჩევა და ასე შემდეგ, ონლაინ პლატფორმით მივიღოთ ისეთივე შედეგი, როგორიც შეიძლება, თქვათ, კომპანიის დაქირავებისას ან თქვათ, ჩვენივე რესურსებით ჩატარებული კვლევებისას. იდეა გაჩნდა ჩვენ სარეკლამო სააგენტოში მუშაობისას მოგვივიდა ეს იდეა, მუშაობდი სარეკლამო სააგენტოში და მრავალწლიანი გამოცდილი ABK-ში, ABK communication-ში და ამ სარეკლამოში მუშაობამ გვანახა თუ რამდენად მნიშვნელოვანია კვლევა ზოგადად ნებისმიერი კამპანიის დასაგეგმო ახალი პროდუქტის შესაქმნელად თუ უბრალოდ რაღაც ვიდეო რგოლის გადასაღება ძალიან მნიშვნელოვანია გვესმოდეს ვინ არის ჩვენი აუდიტორია, რა სურს მომხმარებელს და უფრო სიღრმისეული ანალიზის ჩასატარებლად ძალიან მნიშვნელოვანია კვლევის ჩატარება. კვლევის ჩატარების რესურსი არ აქვს ბევრ კომპანიას, იმიტომ რომ აქამდე ეს ძალიან დიდ რესურსთან იყო დაკავშირებული თანხის მხრივაც, დროის მხრივაც ჭირდებოდა მინიმუმ ერთი. რამდენად მიღმა რესურსის არის აბსოლუტურად გეთანხმებით. აქვთ კულტურა კვლევის ჩატარებისა და რამდენად საჭიროებას ხედავთ, რომ ეს არის წინაპირობა მათი ბიზნესის შედარებით უფრო წარმატებულობისა, თუ იმასაც გაითვალისწინებენ, რომ ნებისმიერი ბიზნესი რისკია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ ერთი მიმართულება ზუსტად ეგ გვაქვს აღებული, რომ ზუსტად ეს კულტურა შევქმნათ. ვინაიდან ნაკლებად ხელმისაწვდომი იყო ბევრი კომპანიისათვის, ამიტომ კულტურაც ნაკლები არის, შესაბამისად ამისი მოთხოვნაც ნაკლები არის, თუმცა ვფიქრობთ, რომ ამაზე ვმუშაობ ძალიან აქტიურად, რომ დავტკიცოთ და დავანახოთ ყველა ბიზნესს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია იცოდნენ მომხმარებელი რაც ფიქრობს. იმ პროდუქტზე რამდენად მნიშვნელოვანია, თუნდაც სტარტაპების შემთხვევაში, რომ ისე დაიწყო ბიზნესი, რომ იცოდნენ ის მომხმარებელი მიიღებს ამ პროდუქტს თუ არ მიიღებს. რისკების მაქსიმალური ინფორმაციის შესახებ ხონდეს საშუალება არის რისკებისგან, რა თქმა უნდა, კვლევის წინასწარ ჩატარება. ყველამ შევცოდეთ მაგ ამბავში, გულისხმობ იმას, რომ არ ვისაუბრია არც მე, არც თქვენ, ბატონლევას წარმატებულ кейსებზე, არ გვისაუბრია წარმატებულ кейსებზე, რომლებმაც რაღაცა შრომა გასწიეს, კვლევებთან დაკავშირებით მეტი ანალიზი ჩაატარეს და არ მოვიყვანეთ არც ერთ შემთხვევაში რაღაც შედარებითი ანალიზი. შესაბამისად, ამიტომ მე ჩემი პორციით და ჩემი პროფილით ვცოდავ ამ კულტურის არ ჩამოყალიბებაში, სხვები ალბათ რაღაცა კიდევ სხვაობთ. ანა, შენ არაფერში არ ახარ დანაშაული. ქვათა შორის ხა დაგეგმილი გვაქვს სექტემბრიდან ალბათ დაიწყება ზუსტად ამ მიმართულებით გვინდა რომ სხვადასხვა კომპანიის მარკეტინგის მენეჯერებმა, სარეკლამო წარმომადგენლებმა ისაუბრონ ვიდეოების გაკეთებასაც გეგმავთ, ასევე პირდაპირ ლექციების
ტიპის რაღაცა შეხვედრები გვინდა რომ გავაკეთოთ, სადაც ისაუბრებენ რამდენად მნიშვნელოვანი იყო მათთვის ის, რომ წინასწარ კვლევა ჩაატარეს, ან თუნდაც პროდუქტის განვითარების ეტაპზე ჩაატარეს კვლევა და მიხვდნენ სად ქონდათ რაღაცა შეცდომა რეალურად ან 5-10% ზოგადად კვლევებისას არ არის ძალიან მცირე მაჩვენებელი, როდესაც 2-3%-იანი ცდომილებით გვაქვს ხოლმე 2-3% ძალიან მინიმალური ცდომილება არის, 3-5%-ს მაინც ვამბობთ რომ არ არის მინიმალური პროცენტი, მაგრამ ინტერნეტთან დაკავშირებით, ანუ არის ინტერნეტში ის საზოგადოება, რომელიც რეალურად კვლევის სურათს მოგცემს დღეს საქართველოში და ხომ არ იძლევა ინტერნეტი მხოლოდ ერთი მიმართულებით კვლევის ჩატარების შესაძლებლობას, მაშინ როდესაც შესაძლოა ინტერესის საჭიროება, აუცილებლობა სხვადასხვა მიმართულებით იყოს. რა თქმა უნდა, ანუ ეს კვლევებიჯი ვერ ჩაანაცვლებს ყოველ სახის კვლევას, მაგალითად საქართველოს აღწერას თუ როცა შეეხება საქმე კვლევებიჯი ამ შემთხვევაში მხოლოდ ონლაინ იუზერებზე ორიენტირებული ძირითადად ეს შეიძლება არ გქონდეს ჩვენ სრულად შეწონვის ფუნქცია, რომ ყველა რეგიონიდან რაღაც რაოდენობის ადამიანი შეოსებინოთ თქვა კვლევები და კერძო კომპანიისთვის მაგალითად რამდენად იქნება თქვა თქვენი შეფასება თავი არის ის რომ სკედულარიანი სეგმენტი დღესდღეობით არის უკვე ინტერნეტის მომხმარებელი. შესაბამისად, ანუ ის რაოდენობა, რომელიც რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ყველანაირ კვლევას ვერ ჩაანაცვლებს ეს, თუმცა მარკეტინგული კვლევების მთელ მსოფლიოში უკვე ეს რომელი მეთოდოლოგია არის თქვენთვის ამ შემთხვევაში რომელი მეთოდოლოგიებს მოიცავთ? რაოდენობრივ კვლევებს მოიცავთ თავიდან ბოლომდე, ან ჩვენ რაოდენობრივ კვლევებს და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ანუ თბილისის მასშტაბით შეგვიძლია სრული სურათი მოგცეთ ნებისმიერი კვლევის შემთხვევაში, ვცდილობთ რა თქმა უნდა საქართველოს მოცვათ, მაგრამ ცოტა რთული შემთხვევაა ეს, იმიტომ რომ რეგიონებიდან ვარეგისტრირებთ ხალხს და ეს პროცესი მიმდინარეობს. როგორ იღებთ ბაზას? ანუ სად არის თქვენი ბაზა? როგორ რითი არის წვდომა ამ შემთხვევაში გამოსაკითხ ადამიანებთან? ჩვენ ვებგვერდზე შეუძლია ნებისმიერ მომხმარებელს მოქალაქეს დარეგისტრირდეს. გაუცილებელი ველები არის შესავსებელი ის მიხედვითაც ჩვენ დემოგრაფიულად შემდეგ ანალიზს უკეთებთ ამ მომხმარებელს და სხვადასხვა ფილტრებში ვარდება. ჩვენ ვცდილობთ რომ ყავს ბაზის მენეჯერი, რომელმაც უნდა აკონტროლოს ის, რომ შემდეგ შეწონისთვის ზუსტი სურათი რო იყოს, პროპორციები დაცული იყოს, როგორც სქესობრივი, ასევე ასაკობრივი, ასევე შემოსავლის კუთხით, განათლების კუთხით, სხვადასხვა მიმართულებით, უბნების მიხედვით, როგორც საარჩევნო სიების მიხედვით არის უბნება დაყოფილი, ზუსტად ამ სიების მიხედვით ყავს ჩვენს გადანაწილებული და პროპორციულად ის რაოდენობა უნდა ყავდეს ბაზაში, როგორც საჭირო არის სრული სურათის დასანახად. ანუ არ უნდა მოხდეს ისე, რომ ყავდეს მხეშად მხოლოდ ვაკე და საბურთალოს ოფიციალური, თქვათ, წყარო გაქვთ იმისაც დადარება ხდება მათ შორის ინფორმაციის, რომ არ მოხდეს გაყალბება მომხმარებლების, რომლებიც არეგისტრირდებიან. მომხმარებლები, ვინც რეგისტრირდებიან, ამავდროულად ვაწვდენ ჩვენ პირადობის მოწმობის ნომერს, რომლის გადამოწმება შეგვიძლია ჩვენ და ასევე გარდა ამისა ხდება კიდევ გადამოწმება სატელეფონო. ეს არის ბაზა ინფორმაციის ბაზა. ხარშევ დაახლოებით მაგამდე მივედი. ძალიან კიდე დიდი პლუსი რაც აქვს არის მაგალითად პროდუქტი, რომლის მომხმარებლის კონკრეტული სეგმენტი არის ერთი. მაგალითად უხეშად ავიღოთ, არ ვიცი, ადამიანები, რომლებსაც ყავთ მანქანა. ჩვეულებრივ შემთხვევაში თუ გჭირდება რომ ძალიან დიდი ერთობლიობიდან გამოვარჩიოთ ის რამოდენიმე ადამიანი, ვისაც ყავს მანქანა და შემდეგ იმას ვკითხოთ, ამაში დაიხარჯოთ დიდი დრო, დიდი რესურსი, ჩვენ შემთხვევაში შეგვიძლია ფილტრის საშუალებით პირდაპირ მოვნიშნოთ, რომ გვაინტერესებს ქალაქები, რომლებსაც ყავთ ავტომობილი, შესაბამისად ის კითხვა მივათ ხოლმე მათ და არ დაიკარგება არც ზედმეტი მატერიალური რესურსი, არც დროის რესურსი და ზუსტად მათთან და მივედით იქამდე, რომელიც უკვე თავად ბიზნეს აწყობის რამდენიმე მახასიათებელს უკავშირდება და დაახლოებით რა ვადაში შესაძლებელი არის კონკრეტული რაოდენობის გამოკითხვის ჩატარება, რამდენჯერ ან რამდენი ETF არის ამ შემთხვევაში ონლაინ გამოკითხვით მიღებული ინფორმაცია თქვენთან. ანუ რიცხვებს არ გთხოვთ შეფარდების ნაწილი, მაგრამ დავიწყებ ფინანსურ ნაწილს და შემდეგ დროის ნაწილი რიზიკ აგრძელებს. ფინანსური კუთხიდან ძალიან მარტივი მოდელი გვაქვს ამავდროულად ფასის გამოთვლის. ჩვენ საერთოდ გვინდა რომ სამომავლოდ ამ ბიზნეს მოდელი ითვალისწინებს იმას, რომ ჩვენ ნელ-ნელა ჩამოვშორდეთ საერთოდ და ავტომატიზირებული გახდეს ეს პროცესი მთლიანად და შეეძლოს. რამდენი ადამიანია დასაქმებული და რამდენმა დაიწყათ? სადღაც 10 ადამიანი არის დასაქმებული დაახლოებით და დავიწყეთ 3 პრინციპში. რას ვამბობდი, ან ბევრად იაფი არის, ძალიან მარტივი არის გამოთვლა, რამდენი ადამიანის გამოკითხვაც გჭირდება, ვითვლით ამ ადამიანების რაოდენობას. შემდეგ კალკულატორი იქვე, რომელიც არის ჩაშენებული, ითვლის იმის მიხედვით, რამ ხელა კითხვა არის და რამდენ დროს წავართ ჩვენ რესპონდენტს, იმის მიხედვით ითვლის იმ ანაზღაურებას მინიმალურს, რაც უნდა გადაუხადოთ, რომ ჩვენ ინტერესი გამოვიწვიოთ და ამას დაემატება ჩვენი მომსახურების პროცენტი, რომელიც საერთო ჯამში 3-4-ჯერ
შეიძლება თქვა ანუ კლუბები ჯიზე დარეგისტრირებული მომხმარებელი რეალურად ანაზღაურებას იღებს? რა თქმა უნდა, იღებს ანაზღაურებას იმ რამდენ დროსაც დავუწყავს. აი საქმიანი დილას რო უყურებთ, ხვდებით ხო საიდან შეიძლება რომ დამატებით შემოსავლების წყარო იყოს. დამატებით. დაფიქრდები. მე ისე გაძლიერდებიან რომ პოლიტიკური დამკვეთებით ეყოლებიან და როგორც ტრამპი მოცულსულდა და სწორად ქონდა გათვლილი თავისი სიძის და მისი წრისგან გამომდინარე ქცევა. გამორჩეულის ძალიან საინტერესო და რეზი მოყვება დეტალურად მე მგონი. კარგი, სანამ რეზი ამ ყველაფერს მოყვება, მაინც ნინოსაც მივაქციოთ ყურადღება, მე მგონია რომ სოციალური საწარმო არაბული არტ-ჰაუსი დირექტორი ეს კიდე ცალკე მიმართულება ამ შემთხვევაში ეს კიდე ცალკე მიმართულება არის რომელიც პრინციპში სანამ წარმატების გაზიარების ამ ნაწილზე შედეგებს ვნახავთ ვინ იქნება გამარჯვებული დაჯილდოებაში ჯოსელის კიდე ცალკე სოციალური პროექტი წარმოადგენს მე მოკლე ვიდეო ვნახოთ და ნინოსაც აუცილებლად გვექნება შესაძლებლობა რომ დავუსვათ რამდენიმე შეკითხვა და საინტერესო ამბები მოვისმინოთ არაბული არტ-ჰაუსის შესახებ ტრადიციული ხალხური რეწვა არის ქართული კულტურის მნიშვნელოვანი ნაწილი. ჯოსელის ამ არაჩვეულებრივ ნამუშევრებს თან ყოველ ორშაბათს ნახავთ სპეციალურ რუბრიკაში, რომელიც სხვათა შორის ყოველ პარასკევს ძალიან ისე გამრავალფეროვნების რა გითხრათ, მაგრამ კი გამრავლებულები ვიქნებით სტარტაპების მიმართულებით, ამრავალ წარმატებული სტარტაპები, თუმცა გქონდეს გამზადებული თვისებები საიმისოდ და ნერვები, რომ ხშირად არ გამოდის და ბიზნესი დიდი რისკია, როგორ უნდა გადავიზღვიოთ თავი, ამაზე გავაგრძელებთ საუბარს. რევაზ ყუფარაძესთან და მარიამ ცაიშვილთან სულ ცოტა ხანში, მანამდე კი დაპირებული არაბული არტ-ჰაუსი და ნინო არაბული. ნინო დილომშვიდობის. მოგესალმებით. საოცრებასთან გქონდა საქმე. თქვენ გეგონათ რომ ეს მარტო სოციალური ქსელის ამარა იქნებოდა, არც ერთ შემთხვევაში, აი ჯოსელის. მადლობა ჯოსელსა თქვენ, როცა უკვე ტელევიზიაში გავიდა. ჩვენთან ერთად. საერთოდ გაშტეიდეთ ძალიან ლამაზი კადრები იყო და არაჩვეულებრივი ხედები. თან სოციალური საწარმო, აი ჩვენი საწარმო უკვე 3 წელი არსებობს ხევსურეთში, მაღალმთიან რეგიონში. ეს ყველაფერი იყო სახლი ბიძა ჩემის, სადაც დავაფუძნეთ საწარმო. იდეა გაჩნდა იქედან, რომ ხევსურეთი ზოგადად ძალიან მდიდარია კულტურული მემკვიდრეობით, განსაკუთრებით ეს იყო არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობა, ხელნაკეთი ნივთები, ტანსაცმელი და ეს ყველაფერი იყო ფაქტურად დაკარგვის საფრთხის წინაშე. ძალიან ბევრი წელი ავაგროვებთ ტანსაცმელს, ბიძა ჩემი ძალიან ბევრი წელი და რამდენიმე წელი მე და მის შვილის ჩავერთეთ და გვინდოდა რომ ეს ყველაფერი შეგვენარჩუნები და გადაგვეცა მომავალი თაობისთვის და იმისთვის რომ ეს იყოს სიცოცხლისუნარიანი არ დავკარგოთ ეს მემკვიდრეობა აუცილებელი იყო ის გვექცია უკვე ბიზნესად თუმცა ჩვენი საწარმოს მთავარი მიზანი და მისია არის ის რომ გადავარჩინოთ ის კულტურული მემკვიდრეობა, გადავწეთ ახალ თაობებს და ადგილობრივი თემის წარმომადგენლები დავასაქმოთ, მათ მოუტანოთ შემოსავალი, ან შემოსავლით ხევსურეთში ჩავატაროთ სხვადასხვა კულტურული ღონისძიებები. რა იყო საჭირო იმისთვის, რომ ეს იდეა განგახორციელებინათ და რამდენი ხანია, რაც მოქმედებაში არის, პრინციპში აღსრულებული არის თქვენი იდეა. რამდენად შეიძლება დონორის ხსენება? რა თქმა უნდა. აჰა, კი ბატონო, პირველ რიგში აუცილებელი იყო ფინანსური რესურსი და კარგი мотиваცია უნდა იყოს დონორისთვის. სტრატეგიული კვლევის და განვითარების ცენტრმა, ხელოვნების საერთაშორისო ცენტრთან ერთად მოგცა პირველი გრანტი 2015 წელს, როცა გავაკეთეთ პატარა სახელოსნო, ხოლო 2016 წელს უკვე ბავშვთა და ახალგაზრდობის ფონდი დაგვეხმარა იმისთვის, რომ გაგვეკეთებინა საზაფხულო სკოლა და ზაფხულის განმავლობაში 2016 წელს სახელოსნო მიიღო 600-მდე ადამიანი, აქედან 100-მდე ადამიანმა გააგო მასტერკლასი. ეს იყო ივნისიდან ოქტომბრის ჩათვლით. 600 ადამიანი. კი ბატონო, ხევსურეთში თუ კი ვინმე ჩამოდიოდა ტურისტი, წელს უფრო მეტი
ასე რომ ვთქვათ, ტურისტი სტუმრობდა, მაგრამ ძირითადად უფრო გაყიდვები იყო სუვენირები და დაახლოებით 100 ადამიანმა მიიღო მასტერკლასით მომსახურება. ეს მომსახურებაც იყო უფასო, სწორედ ბავშვებისთვის. კი ბატონო, ჩამომცვლელი სტუმრებისთვის. მოდიოდნენ, იკეთებდნენ მინანქარს, ხისნით, ვთქვათ, რაღაცა მოქარგულ, იმიტომ რომ 2 საათიანია ეს მასტერკლასი ვერ ასწრებდნენ მეც. ხშირად ყოფილა რომ რამოდენიმე ტურისტი დარჩენილა 2-3 დღე, გქონდა ეს შემთხვევების და წელს იყო შემთხვევა, როცა ჰოლანდიელების ჯგუფი მივიღეთ, წელს უკვე უცხოელებისთვის ფასიანია მასტერკლასები. ერთმა ქალბატონმა გადაწყვიტა და მომავალ წელს ივლისში ჩამოდის 1 კვირით, იმისთვის რომ ისწავლოს ნახარბობა. მისთვის საკვირი არ აღმოჩნდა 2 საათიანი ასე რომ ვთქვათ მასტერკლასი. სოციალური საწარმო ტურიზმის ხელშეწყობის მთავარი მოტივატორი გახდა უკვე ამ ნაწილში. ტურიზმი ყოველთვის მოითხოვს რაღაცა სიახლეს, იქნებ რომ მე ძალიან ბევრი წელია ტურიზმში ვარ. ყოველთვის არსებობდა ამის საჭიროება, არ არსებობდა საქართველოში კარგი სუვენირები, ბოლო 2-3 წელია რაც დაიწყო ტრადიციული ასოციაციამ დაიწყო დიზაინერთა წარმოება. მოთხოვნა არსებობდა, მაგრამ ხარისხიანი სუვენირი არ გქონდა და ჩვენც სულ იყო ამის მოთხოვნა და თანაც ტურიზმში როცა მიყვანს მაღალმთიან რეგიონში გარდა ბუნებისა ძეგლისა რაღაც კიდე ახალი უნდა შესთავაზოს, იმით რომ გამორჩეული იყო სხვა ტურისტული პროდუქტებისგან და ეს იყო მთავარი მასტერკლასში ჩაბმართ. ამის გარდა ასევე ამავე საათსახელოსნო არის სასტუმრო ბიზაჩემის და იმ ტერიტორიაზე უკეთებთ ხინკლის მასტერკლასებს, ლუცვახარშინებს და უკვე ცოცხალია ყველაფერი რაღაც და როცა ხევსურელი თუ არ ხდება ამ მასტერკლასებიდან გამომდინარე? ძალიან ბევრი შემთხვევაა, როცა ერთხელ ჩამოცველი ადამიანი უკვე მეორედ, მესამედ ჩამოდის, ბიზაჩემს ყავს ტურისტი, ფრანგი ოჯახი, რომლებიც 4 წელია ჩამოდიან, 1 კვირით მატილდა, რომელიც ყველა ფრანგი იცნობს, ვინც ჩამოდის და ვუყვებით ამ ბავშვებს და 1 კვირა რო არ დაისვენო საქართველოში უკვე არ შეუძლიათ. წარმატებას გისურვებთ ბევრ მუდმივ კლიენტს. მადლობა და გელოდებით თქვენს. კიდევ უფრო საინტერესო ამბებს მომავლისათვის. სხვათა შორის, ვინც სოციალურ საწარმოს მიმართულებით არის დაინტერესებული, შემიძლია უთხრა, რომ ამ თემიდან ცოტა დისტანცირებით, რომ დღეს არის სოციალური მეწარმეობის ფესტივალი, ახალმზიურში გაიმართება და შესაბამისად გექნება შესაძლებლობა, რომ დღის განმავლობაში ძალიან ბევრ საინტერესო ნამუშევარს გაეცნოთ და სრული შემთხვევაში შეიძინოთ და ჩაერთოთ თქვენი წილი სოციალური მეწარმეობის მიმართულებით გაიღოთ ამ ნაწილში. ჩვენ რამდენიმე წამი დაგვჭა, იმიტომ რომ მე ესეთი მნიშვნელოვანი თემა გადის, ეს პოლიტიკური რეკლამები დაიწყო. გიჟივით ელოდება მაყურებელი, იქიდან საოცარი ნარატივი და აზრები გადმოდის ზოგადად. ეს ჩემი პირადი დამოკიდებულება მათ მიმართ. მარიამ რეზი, მაგარდად დიდ საქმეს აკეთებთ, მესმის შესაბამისი ბექგრაუნდიც, მაგრამ მოდი ძალიან მოკლედ რამდენიმე წამში მთავარი კონკურენტული უპირატესობის შესახებ. რითაც თქვენ ბაზარზე ხართ, ინოვაცია, სიახლე, რამდენიმე ხანი გრძელდება, როგორც წესი და მე თუნდაც პატარა ქვეყანაში, როგორც საქართველო, მას აიტაცებენ. რა არის კვლევებიჯის უნიკალურობა და რა მისცემს მას საშუალებას, რომ მომხმარებლისთვის დიდხანს დარჩეს როგორც ყველაზე კომფორტული და ყველაზე მისაღები. ჩვენი მთავარი ის იქნება ბაზა, რომელსაც შევქმნით, რომელსაც ვქმნით უკვე 5300 არა შვები დეიტას. ეგ არის მთავარი ჩვენი სიმდიდრე, ეგ არის მომავალი. რომელიც ჩვენ დავიწყეთ პირველებმა, ძალიან ვზრუნავთ, ბევრი რაღაცები გამოვიარეთ, ვიცით სად არის უკვე ეს პრობლემები, როგორ გავაკეთოთ, ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით ისე განვითარდებით იმ ხელბაზე გვექნება, რომ კონკურენციის გაწევა The Economist-ის ბოლო ნომერი ნახე აუცილებლად, პირდაპირ არის სტატია მისმული, რომ სოფლიოს მომავალი აღარ არის ძიაღისეული და არის მონაცემთა ბაზა. კი ბატონო. ეს არის ყველაფერი. ეს არის და ჩვენ გაიგო ესე იგი The Economist-მა თქვენი ამბავი. აუც ჩვენ ვცდილობთ, ჩვენი სლოგანია თქვენი აზრი ღირებულია, ამიტომაც ჩვენ მოვუწოდეთ ჩვენს რესპონდენტებს ამუდროულად ჩვენ ორი მიმართულებით ვმუშაობთ, ერთ კვლევის შემოკვეთების მიმართულებით, მეორე რესპონდენტების მიმართულებით. რესპონდენტებს ვეუბნებით, რომ თქვენი აზრი არის ღირებული, მოდით დარეგისტრირდით ბაზაში და თქვენს აზრს ექნება რაღაც გავლენა და თქვენი აზრი ასევე დაფასებული იქნება მატერიალური სარგებლის სახით. თან როცა გაქვთ საშუალება, დამატებითი შემოსავლები გაიჩინოთ. კვლევებიჯი ეწვევით ამ ვებგვერდს. მართველი პარტნიორი მარიამ ცაიშვილი იყო ჩვენთან ერთად. მადლობა მას და რევას ყუფარაძეს, ბიზნესის განვითარების მენეჯერს სტუმრობისთვის.
ჩვენი ბიზნესმენი ამ თემას კიდევ ბევრჯერ დაუბრუნდება სავარაუდოდ ალბათ პროფესიის დაინტერესდება თემით და იმედია ჩვენ ერთად მოვახერხებთ რომ ის კულტურა, რასაც კვლევის კულტურა ქვია, ჩვენი პატარა აგური დავდოთ ამ კულტურის ჩამოყალიბების საქმეში. წარმატებები გარკვეულად თავს დიდი მადლობა იმასთვის ძალიან კარგი იყო. მადლობა თქვენ და ჯეოსელს. ჯეოსელს მადლობა პარტნიორობისთვის. ჩვენ ხელთან ერთად გავალთ ახლა რეკლამაზე. რეკლამა საინტერესოა. ნუ ყოველ შემთხვევაში ისეთია რა. უნდა უყუროთ იმის გამო რომ დარჩეთ ამ არსად თან შემოსავლებით ავეპიროს. რასაც თქვენ გისურვებთ ამ პარასკევს. დროებით. სემეკმა ელექტროენერგიისა და წყალმომარაგების სექტორში მოქმედი კომპანიებისათვის ტარიფების დასადგენად ადმინისტრაციული წარმოება დაიწყო. გაიზრდება თუ არა ტარიფი, ჯერ გარკვეული არ არის. სათამაშო ინდუსტრიის საქმიანობის საკანონმდებლო დონეზე დარეგულირების საკითხი საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების სამუშაო განრიგში მოხვდა. მთავრობის წევრები არც აკრძალვის შესაძლებლობას გამორიცხავენ. გერმანული ინოვაციური სტარტაპი ბიზნეს მედია საქართველოს ობიექტივში 3D ინსტრუქტორის შესაძლებლობები და პოტენციალი რამდენიმე წუთში უნდა გავიცნოთ. მათგან თქვენ ძალიან საჭირო ინფორმაციას და რატომ სახელმწიფო ხაზინის მხრიდან კომერციულ ბანკებში განთავსებულ თანხებს მთლიანი ფულის მოწოდებაზე ზეგავლენა არ ქონია, ამბობს პირველი ვიცე-პრემიერი და ფინანსთა მინისტრი. მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ დიმიტრი ქუმსიშვილმა სახაზინო სამსახურის მიერ კომერციულ ბანკებში დეპოზიტების განთავსების საკითხზე ისაუბრა და ხაზის სახელმწიფო ხაზინის ფულადის აღსრების მართვის ეფექტიანობის ზრდისთვის ამ რეფორმის მნიშვნელობას გაუსვა. ფინანსთა სამინისტრო სათამაშო ბიზნეს რეგულაციებს უმზადებს. ამისთვის კი უწყებაში სათამაშო ბიზნესის პოლიტიკის სამმართველო შეიქმნა. სამმართველოს ამ ეტაპზე ფინანსთა მინისტრის მოადგილე ლაშა ხუციშვილი ხელმძღვანელობს და ამბობს, რომ საუბარია აზარტულ თამაშებში ერთიანი ასაკობრივი ცენზის დაწესებაზე. მათ შორის ასაკობრივი ზღვარი გავრცელდება ონლაინ თამაშებთან მიმართებით და ამოქმედება ეგრეთ წოდებული თვითშეზღუდვის მექანიზმიც. მექანიზმის გამოყენების უფლება არა მხოლოდ მოთამაშეს, არამედ სასამართლოს გადაწყვეტილებით მისი ოჯახის წევრებსაც ექნებათ. საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტი, რომელიც მუშაობს ფინანსთა მინისტრომ, მოიცავს ძირითადად თემებს, რომელიც ეხება არასრულწლოვანების მონაწილეობას აღნიშნულ თამაშობებში და შეზღუდვას, ანუ ერთიანი ასაკის დადგენას და ეს ასაკი იყოს 21 წელი ყველასთვის. გარდა ამისა, ონლაინ თამაშობებთან მიმართებაში მნიშვნელოვანია, რომ დღეს არსებული ბაზები, რომელიც სხვადასხვა ოპერატორებს გააჩნიათ, იყოს აბსოლუტურად გამჭვირვალე და იქ იმ ბაზებში არ მოხვდნენ ისეთი ადამიანები, რომელსაც დაშვება არ ექნებათ, ანუ 21 წლამდე პირებს დაშვება არ ექნებათ ესეთ თამაშობებში. არის თვითშეზღუდვის მექანიზმი, რომლის მიხედვითაც მათ უშუალოდ შეეძლებათ, რომ ეგრეთ წოდებულ შავ სიაში შეიტანონ თავის სახელი და გვარი, სადაც ყველა ოპერატორი მოახდენს ამის ადმინისტრირებას და შესაბამისად მათ არ ექნებათ დაშვება ესეთ თამაშობებში. და ამისა, მთავრობა ონლაინ თამაშების საკრძალვის საკითხზეც მსჯელობს. სათამაშო ინდუსტრიის საქმიანობის საკანონმდებლო დონეზე დარეგულირების საკითხზე ფინანსთა სამინისტრის გარდა პარლამენტში შექმნილი სამუშაო ჯგუფიც მუშაობს. უწყებისგან განსხვავებით, ეს ჯგუფი სექტორის რეგულირების რადიკალური გადაწყვეტილების მომხრეა არ გვიკვირს და თვლიან, რომ ონლაინ თამაშები უნდა აიკრძალოს. ლაშა ხუციშვილი ამავე დროს ადასტურებს, რომ განიხილება აკრძალვის საკითხიც და მიდის ამ გადაწყვეტილების ანალიზით, თუმცა საერთაშორისო პრაქტიკიდან გამომდინარე, ის ასევე აღნიშნავს, რომ ასეთი აკრძალვითი მექანიზმი რეალურად არ მუშაობს. ანალიზს ვაკეთებთ ყველა მიმართულებით, მათ შორის იმ მიმართულებით, თუ რა შედეგები შეიძლება მოყვეს და რამდენად ეფექტურად შეიძლება ონლაინ თამაშების აკრძალვის გაკონტროლება. დღეს არსებული მსოფლიო პრაქტიკა გვიჩვენებს იმას, რომ ამის შესაძლებლობა ეფექტურად არ არსებობს, ან არსებობს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ რამდენიმე ასეული მილიონი ლარი იქნება დახარჯული ასეთი ტიპის კონტროლის განხორციელებისთვის. პირველადი ანალიზი, რასაც გვიჩვენებს, ეს არის, რომ ესეთი ტიპის აკრძალვები ძალიან ბევრ ქვეყანაში
რეალურ ცხოვრებაში არ მუშაობს, შესაბამისად იქიდან გამომდინარე, რომ ტექნოლოგიები არის განვითარებული იმ დონეზე, რომ ადვილად არის შესაძლებელი, მარტივად არის შესაძლებელი გვერდის ავლა, ესეთი ტიპის ასე ვთქვათ, რეგულაციების წინააღმდეგ, მეორე ალტერნატივა არის ინტერნეტის სრული კონტროლი, რის განხორციელების მიზანშეწონილებაზეც კიდე დამატებით სამსჯელია, გარდა ამისა, ამის ფისკალური ნაწილი ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. სემკმა ელექტროენერგიისა და წყალმომარაგების სექტორში მოქმედი კომპანიებისათვის ტარიფების დასადგენად ადმინისტრაციული წარმოება გუშინ დაიწყო. მარეგულირებელ კომისიას 150 დღე აქვს იმისთვის, რომ ტარიფები დაითვალოს. სატარიფო მეთოდოლოგიის მიხედვით კი ეს არის ყოველწლიური გეგმიური პროცედურა. თუმცა ამის მიუხედავად საკმაოდ ხმაურიანი იყო სხდომა, რადგან სემკში ლეიბორისტული პარტიის წევრები მივიდნენ და კომისია სამომხმარებლო ტარიფების გაზრდაში წინასწარ დასდეს ბრალი, მიუხედავად იმისა, რომ კომისია ამ საკითხზე საერთოდაც არ მსჯელობდა გუშინ. ადმინისტრაციული წარმოების დაწყება ეს არის ფორმალური პროცედურა, ანუ ტარიფების დათვლის წინაპირობა, რაც ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებისათვის ხმაური საფუძველი გახდა. მათ სხდომათა დარბაზში საკუთარ აქტივისტებთან ერთად ტრანსპარანტებით შესვლა სურდათ, რის უფლებაც საბოლოოდ უწყების დაცვამ არ მისცათ. განაცხადი შემოიტანა ჯორჯია შემოიტანა გამოაქვეყნე ეგ მეორე საკითხია გამოაქვეყნე განაცხადი გამოაქვეყნე ხო საჯაროა წარმოება გამოაქვეყნეთ განაცხადი აუცილებლად გამოაქვეყნეთ განაცხადი სადაც წერია ტარიფების ზრდის შესახებ ამიტომ მოქალაქეები მე ვიტყუები ტარიფები თქვენს და მე ვიტყუები არ ხვენიათ ამას როგორ არ ხვენია ტარიფები გახადეთ ტარიფები ძარცველური გახადეთ და მე მეუბნებით მწვენია თქვენ არ მწვენია თქვენ არ მწვენობთ 15000 იღებთ ხელფას ტარიფების ზრდის გამო და მე მეუბნები არ მწვენიაო ან დავზანდით ან დატოვებთ მოქალაქეებს ან დაждდებით ან დატოვებთ მიეცით მოქალაქეებს უფლება შემოვიდნენ ან დატოვებთ როდესაც დადგება დრო შეიცვლება ხელისუფლება აი თქვენ შეხვდებით სასამართლო დარბაზში სადაც იქნება განხილული ის უკანონობები რომელსაც თქვენ ჩადიხართ აი სასამართლო დარბაზში შეხვდებით მე წარმომიდგენია რომ პარტია რომელსაც აქვს პრეტენზია რომ ტარიფებზე აკეთებს საფუძვლიან ასე ვთქვათ კომენტარებს საფუძვლიან პრეტენზიებს გამოთქვამს ალბათ უნდა იქცეოდეს სხვანაირად, მან უნდა გაითხოვოს სატარიფო განაცხადი, მან უნდა მიიღოს სხდომაზე მონაწილეობა, განხილვებში უნდა მიიღოს მონაწილეობა და მხოლოდ არგუმენტირებულად უნდა ჩამოაყალიბოს და გამოთქვას თავისი პოზიცია. სამწუხაროდ ამ პარტიის წარმომადგენლები დღეს არ დარჩნენ სხდომაზე, ისინი კომისიას ადანაშაულებდნენ იმაში, რომ ინფორმაცია არის დაფარული, არადა 2014 წლიდან მოყოლებული, მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი სერიოზული მონაპოვარი ამ კომისიის არის ის, რომ პრაქტიკულად სრულად არის ინფორმაცია გახსნილი. გაიზრდება თუ არა ელექტროენერგიის და წყლის სამომხმარებლო ტარიფი, ამის პროგნოზს წინასწარ ვერც სემეგის თავმჯდომარე და ვერც თავად კომპანიის ხელმძღვანელები აკეთებენ. კერძო სექტორმა კომისიაში წარადგინა სატარიფო განაცხადები იმ ინვესტიციების ჩათვლით, რაც მათ განახორციელეს. ინვესტიციები კი ტარიფის დადგენაში განსაკუთრებულ როლს ასრულებს. ახალი ტარიფები ენერგოპრო ჯორჯიას აბონენტების და მისი ჰესებისათვის, ასევე ჯორჯიან Water and Power-ის მცხეთის წყლის, რუსთავის წყლის და გენერაციის კიდევ რამდენიმე ობიექტისთვის 31 დეკემბრამდე გახდება ცნობილი. სამომხმარებლო ტარიფი შედგება უამრავი კომპონენტისგან, განსაკუთრებით ელექტროენერგეტიკულ სექტორში. პირველი და ყველაზე რთული კომპონენტი არის ელექტროენერგიის საშუალო შეწყვეტილი ფასი. მაგალითად, ენერგოპრო ჯორჯია ყიდულობს ელექტროენერგიას 54 გენერაციის ობიექტისგან. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ საფრთხოდ უნდა შევაფასოთ ეს კონტრაქტები, ასევე უნდა დადგინდეს იმ გენერაციის ობიექტებისთვის ტარიფი, რომლებსაც ტარიფი უდგინდებათ. მეორე კომპონენტი ეს გახლავთ გადაცემა დისპეჩერიზაციის ასე ვთქვათ კომპონენტი. გადაცემის 3 ლიცენზიატი ყავს, დისპეჩერიზაციის 1 ლიცენზიატი და მესამე კომპონენტი გახლავთ განაწილების ტარიფი. საწყის ეტაპზე როგორც წესი შეუძლებელია რაიმე პროგნოზის გაკეთება. კურსს რაც შეეხება, გახსოვთ რომ ჩვენ კურსი ასახული გვაქვს ყველა მოქმედ ტარიფში 2.5 დონეზე. ჩვენი საინვესტიციო პოლიტიკა წელს იყო საკმაოდ ასე ვთქვათ
მასშტაბური, დაახლოებით 85 მილიონი ლარის ინვესტიცია გვაქვს დაგეგმილი 2017 წელს ჩვენ ეს გავაკეთოთ. საკმაოდ ფართო მასშტაბიანი სამუშაოები ჩაატარა კომპანია Georgia Water and Power-მა, დაახლოებით 200 ქუჩის რეაბილიტაცია ქონა დაგეგმილი, ერთ-ერთი ეს ხო პეკინის გამზირი, მაგალითად ერთ-ერთი მასშტაბური პროექტი. ასევე დაგეგმილი გვაქვს ინფრასტრუქტურული ელემენტების გამოცვლა, მე მგონი მოსახლეობისთვის ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ უფრო მეტად სტაბილური წყალმომარაგების გარანტია იქნება მომავალში. შესაბამისად, მხოლოდ უნდა მივესალმებოდეთ იმ პოლიტიკას, რაც კომპანია Georgia Water and Power ატარებს. შესაბამისად, ტარიფი, როგორც გითხარით, იქნება შესაბამისი. გაიზრდება თუ შემცირდება, მაგას მე ვერ გეტყვი. ამ ეტაპზე ვერაფერს ვერ გეტყვით, ინვესტიციები ყველა მიმართულებით ხორციელდება, თუმცა გაზრდამეტება თუ შემცირება, ეს არის ხანგრძლივი პროცესი და შესაბამისად ამ ეტაპზე გაგვიჭირდება რაიმე. ჩვენი პოზიცია არ ემყარება ან მატება, ჩვენი განაცხადი არის სტანდარტული განაცხადი, აქედან გამომდინარე იქ არის უამრავი დოკუმენტი წარმოდგენილი და ამ ეტაპზე მატება მოხდება თუ შემცირება, ძნელია, ამაზე ვერც მე კი ვერ გაგცემთ პასუხს. სტეფან დაბლსი Bill Gates-ის აღმასრულებელი დირექტორია. მისი სტარტაპი კი ადამიანებს რეაბილიტაციისათვის 21 საუკუნის თანამედროვე ტექნოლოგიებს სთავაზობს. დაბლსი საქართველოში PMC კვლევითი ცენტრის და ტექნოპარკის ორგანიზებით გამართული ფორუმის ფარგლებში იმყოფებოდა. მასთან ინტერვიუ კი ელენე ჩომახიძე მოგვიმზადა. სტეფან, მოდით მოგვიყევით, რას გულისხმობს თქვენი სტარტაპი. როდის შეიქმნა იგი და რა იყო თქვენი საქმიანობის მიზანი? ჩვენი სტარტაპი გერმანიაში შეიქმნა, ხოლო მის დანიშნულებას რაც შეეხება, ჩვენ ამ სტარტაპის მეშვეობით ადამიანებს მოძრაობის სენსორულ გადაწყვეტას ვთავაზობთ. აი მაგალითად, ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროდუქტია პერსონალური ტრენერი, რომელიც 3D ფორმატში გიჩვენებ თუ როგორ უნდა გააკეთოთ სწორად ხერხემლის სავარჯიშოები. ზოგადად ჩვენი პროდუქტები ორ ჯგუფად არის კლასიფიცირებული, ერთი ეგრეთ წოდებული სახლის სავარჯიშოები, ხოლო მეორე კორპორატიული პროდუქტებია, რომლებსაც სხვადასხვა გერმანული კომპანიები საკმაოდ ხშირად იყენებენ დღესდღეობით. საქმე ისაა, რომ ჩვენი საქმიანობა ამ ეტაპზე პროგრამულ უზრუნველყოფას გულისხმობს, რომელიც ჯერჯერობით მხოლოდ გერმანიის მასშტაბით არის გავრცელებული, თუმცა უახლოეს მომავალში ცხადია, მსოფლიოს სხვა ქვეყნებშიც გეგმავთ გაფართოებას. რატომ კონკრეტულად ეს სფერო და მიმართულება? ესეც ძალიან საინტერესოა. ამ იდეის განხორციელებას წინ საკმაოდ საინტერესო კვლევა უძღოდა, რომელიც გერმანიის ერთ-ერთ უნივერსიტეტში ჩატარდა და მეც ამ უნივერსიტეტის სტუდენტი გახლდით. კვლევის თემამ და ზოგადად სფერომ იმდენად გამიტაცა, რომ გადავწყვიტე იდეას სასწავლო დაწესებულების გარეთაც გამეტანა და მისთვის უფრო პრაქტიკული იერსახე მიმეცა. ვთვლი, რომ გამაჯანსაღებელი და სარეაბილიტაციო აქტივობების კომპიუტერული უზრუნველყოფა საკმაოდ ინოვაციური და ამავდროულად ძალიან საჭირო საქმეა. ასე რომ, როდესაც იდეა დაიბადა, მომენტალურად დავიწყე თანამოაზრეების ძებნა, რაც არ გამჭირვებია. ასე შევკრიბეთ დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სტარტაპის გუნდი. სტეფან, საინტერესოა, რას ფიქრობთ ზოგადად სტარტაპის იდეაზე? აი მაგალითად, რატომ არის სტარტაპების ბუმი თქვენი აზრით დღეს მსოფლიოში? სტარტაპი ხომ მხოლოდ შენი იდეა და ხშირად ინოვაციურიც კი, ანუ ჩემი აზრით სტარტაპის შემთხვევაში ინდივიდუალიზმი და ამავდროულად პასუხისმგებლობაც უფრო დიდი დოზითაა, ვიდრე სტანდარტული კომპანიის შექმნის შემთხვევაში. გარდა ამისა, მას აქვს არაერთი ბენეფიტი, ისეთი მაგალითად, როგორიცაა თავისუფლება შენ საქმიანობაში, ასევე მუდმივი განვითარების და თვითშემოქმედების საშუალება. კონკრეტულად საქართველოში ვიზიტზე მინდა გკითხოთ. რა საკითხებზე ისაუბრეთ ქართველ აუდიტორიასთან? თავად ღონისძიების თემა იყო ძალიან საინტერესო. როგორ შეიძლება, რომ სტარტაპების ჩართულობით გაუმჯობესდეს ეკოსისტემა საქართველოში. თუმცა გარდა ძირითადი თემისა, ცხადია ჩვენ გერმანულმა სტარტაპერებმა პირადი გამოცდილება გაუზიარეთ ქართველ კოლეგებს და ვისაუბრეთ პრაქტიკულ მაგალითებზე, რაც თვლი, რომ აუცილებელი და ძალიან სასარგებლოა ორივე მხარისათვის. როგორი იყო თქვენი რეკომენდაციები ქართველი სტარტაპერების მიმართ? პირველას ყოვლისა განსაკუთრებით საქმიანობის საწყის ეტაპზე ესაუბრეთ ყველას თქვენს გარშემო. უფრო ხშირად კი იმ ადამიანებს, ვისაც მომავალში თქვენს კლიენტებად მოიაზრებთ, ანუ ეგრეთ წოდებულ სამიზნე ჯგუფს. მათგან თქვენ ძალიან საჭირო ინფორმაციას და მესიჯებს მიიღებთ, რაც აუცილებლად წაგადგებათ საქმიანობაში. სტარტაპების თემაზე დაპირებულად ჩვენ სულ რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ, ამისთვის სპეციალური კომპეტენტური სტუმარიც გვყავს მოწვეული, მანამდე კი შოთა დიღმელაშვილის ჯერია, იგი
სავალუტო მიმოხილვას წარმოგიდგენთ ტრადიციულად, რომელიც მიმოიხილავს მსოფლიოში მიმდინარე ტრენდებს. დილანშვიდობის დოლარმა 32 თვის განმავლობაში ყველაზე იაფი ნიშნულია ჩვენა სხვა ძირითადი ვალუტების მიმართ ხუჩაბაც ამას გუშინ ხელი ორმა მიზეზმა შეუწყო პირველი გახლავთ ამერიკის უმუშევრობის სტატისტიკა ხოლო მეორე ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტის მარიო დრაგის რემარკები უმუშევრობის ნაწილით დავიწყოთ ამერიკის შრომის დეპარტამენტმა გამოაქვეყნა ანგარიში რომლის მიხედვითაც უმუშევრობის შემწეობის მომთხოვნთა რიცხვი მოსალოდნელზე მეტად გაიზარდა გასულ კვირას. ეს ანგარიში მას შემდეგ გამოქვეყნდა, რაც ამერიკის პოლიტიკის ფრონტზე შვებით ამოისუნთქეს საქმე იმაშია, რომ 4 შაბათს პრეზიდენტმა ტრამპმა შეთანხმებას მიაღწია დემოკრატებთან კონგრესში, რომ აეწია ვალისჭერი და 15 დეკემბრამდე სახელმწიფო ფონდების გამოყენება შესაძლებელი გაეხადა. ეს შეთანხმება სიურპრიზი გამოდგა, რადგან ტრამპისგან ამ კომპრომისს არ ელოდნენ. შეთანხმებამ ამერიკას უპრეცედენტო დეფოლტი აარიდა სამთავრობო ვალის მიმართულებით რაც შეეხება ევროპის ცენტრალურ ბანკს მარიო დრაგის თქმით ევროს ვოლატილობა ინვესტორებს მერყევად განაწყობს და ევროპის ცენტრალური ბანკი საკუთარი პოლიტიკის კალიბრაციას ასე ეს სიტყვა თქვა თავად შემოდგომას მიჰყოფს ხელს ანუ რეფინანსირების განაკვეთი დარჩა უცვლელი დოლარის შესუსტებამ ხელი მისცა კონკურენტ ვალუტებს შვეიცარიულ ფრანკს და იაპონურ იენსაც 1 დოლარი ახლა 109 იენზე ნაკლები ღერს ფრანკისთვის კი მისი ფასი 95 რაპენს სულ ოდნავ აჭარბებს. ბრიტანული გირვანქა სტერლინგიც 4 აგვისტოს შემდეგ სიძვირის უმაღლეს მაჩვენებელს დებს და 1 ერთეულის ფასი დოლარსა და 31 ცენტს აღწევს, რაც შეეხება ევროს, მისი ფასი დოლარსა და 20 ცენტს აჭარბებს. კრიპტოვალუტების ბაზარს რაც შეეხება კურსების მშრალ გამოცხადებას დავჯერდეთ მომავალი წუთების განმავლობაში, რადგან სულ მალე ჩვენს სტუდიაში უმასპინძლებთ ეფრემ ურუმაშვილს, რომელთანაც ამ თემაზე საფუძვლიანად უნდა ვისაუბროთ. ბიტკოინის ფასი დაახლოებით გუშინდელ მაჩვენებელზეა, ოდნავ დაბლა და 4580 დოლარს უტოლდება. ბიტკოინ ქეშის ფასი 719 დოლარზე ავარდა რაღაც მომენტში და მერე დაახლოებით 662-ზე დაბალანსდა. ეთერიუმიც დაახლოებით 1.5%-ით გაიაფთა და ახლა 332 დოლარი ღირს. სტარტაპერ საქართველოს კი ეს გახლავთ საქართველოს საპარტნიორო ფონდის პროექტი ერთ-ერთი გამარჯვებულია აბიტურიენტი.g არის საიტი რომლის დახმარებითაც თქვენ შეგიძლიათ მოემზადოთ ეროვნული გამოცდისთვის გაიაროთ თეორიული მასალა ყველა სავალდებულო საგანში განიხილოთ გამოცდებზე არსებული მსგავსი ტესტების და გადაამოწმოთ მიღებული ცოდნა შესრულებული ტესტების თუ დავალებების მეშვეობით რომლებსაც კვალიფიციური პედაგოგები შეამოწმებენ მოდი ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა რეპორტერმა მოამზადა და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ საუბარი გიორგი ლომიძესთან. პორტალის იდეა გაჩნდა იმის გამო, რომ სამწუხაროდ ყველასათვის არის ცნობილი, რომ არსებობს სერიოზული განსხვავება იმ ცოდნას შორის, რომელსაც თანამედროვე სკოლა აძლევს აბიტურიენტებს და იმ მოთხოვნებს შორის, რომელსაც თქვა ეროვნული გამოცდები უყენებენ აბიტურიენტებს. ეს განსხვავება რაღაც უნდა შეივსოს. რეალურად შევსება ხდება ორი განსხვავებული გზით. პირველი გზა იმაში მდგომარეობს, რომ აბიტურიენტები და მათი მშობლები ეძებენ ეგრეთ წოდებულ რეპეტიტორებს. მოძებნა საკმაოდ რთული პროცესი არის, იმიტომ რომ მოძებნო მაღალი რანგის რეპეტიტორი ეგ ერთის მხრივ რთულია, მეორეს მხრივ წარმოუდგენლად ძვირიც არის. ამიტომაც ჩვენ მოვიფიქრეთ, რომ გავგვაკეთებინა ინტერნეტ პორტალი, რომლის საშუალებითაც აბიტურიენტებს ექნებოდათ შესაძლებლობა მომზადებულიყო ეროვნული გამოცდებისათვის, რაც ყველაზე მთავარია, ძალიან მაღალი კლასის პედაგოგებთან. ჩვენ გვაქვს 4 კურსი, ერთი არის მათემატიკა, მეორე არის ქართული ენა, ლიტერატურა, ზოგადი უნარები, ვერბალური ნაწილი და მათემატიკური ნაწილი. თითოეული ჩვენი კურსი შედგება თემატური ვიდეო გაკვეთილებისგან, სადაც ხდება კონკრეტული საკითხის ახსნა პროფესორის მიერ. შემდეგ ამ ვიდეო გაკვეთილს მოსდევს 20-დან 40-მდე ტესტური მასალა, ასევე არის ტექსტური მასალა. ეს არის ფაქტიურად კონსპექტივით, რომ ერთი ვარიანტია, რომ ვიდეოს უყურა მოსწავლემ და მეორე ეს რომ არ დაავიწყდეს და უბრალოდ მე რომ მარტივად გაიხსენოს. და ასევე ჩვენ გვაქვს საშინაო დავალებები.
საშინაო დავალებები ეს არის ფაქტიურად მასწავლებელი აძლევს მოსწავლეს დავალებას, ინდივიდუალურად აძლევს დავალებას, ამ დავალებას მოსწავლე აკეთებს სახლში და უგზავნის მასწავლებლებს. ეს ყველაფერი როგორც ხვდებით ინდივიდუალური არის. ანუ ჩვენთან ყველა მოსწავლე არის ფაქტიურად ინდივიდუალურად ვექცევით ყველა მოსწავლეს. აბიტურიენტი ჯერ ერთ-ერთია იმ ბენეფიციარებს და გამარჯვებულ პროექტებს შორის, რომელიც დღეს გავიცანით და მომავალში კიდევ გავიცნობთ. აი, თავად ამ პროექტის შესახებ, რომელიც პირველად აბიტურიენტის წარმოგვიდგენს, სტარტაპ საქართველოს საინვესტიციო ოფიცერი გიორგი ლომიძე უფრო მეც გვეტყვის. მოგესალმებით, გიორგი, მადლობა იმისთვის, რომ ხართ საქმიანი სტუმარი. სტარტაპებთან დაკავშირებით, ბევრი სტარტაპი გვაქვს საქართველოში, ბევრი წამხალისებელიც გამოჩნდა კერძო სექტორში, სახელმწიფოს მხრიდან. თქვენი პრიორიტეტული მიმართულებები რა არის და რატომ გადაწყვეტეთ, რომ თქვენც ჩართული ყოფილიყავით ამ საკითხში? საპარტნიორო ფონდს გულისხმობ, რა თქმა უნდა. მადლობა მოწვევისათვის, დილამშვიდობისა, მივესალმებით თქვენს სტუმრებს და მაყურებელს. მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგი არის, რომ საქართველოში, ასე ვთქვათ, ბოლო პერიოდში ძალიან გააქტიურდა სტარტაპების ხელისშეწყობის პროგრამები, მათ შორის ერთ-ერთი პიონერი საპარტნიორო ფონდი და სტარტაპ საქართველო არის, რომელიც აქტიურად ცდილობს ხელი შეუწყოს ისეთ იდეების გენერაციას, რომლებიც არის ინოვაციური, შესაძლებელი არის მისი კომერციალიზაცია და სამომავლოდ საკმაოდ კარგი ბიზნესების მიღების შესაძლებლობას ვაძლევთ საქართველოს ზოგადად, ასე ვთქვათ, დასაქმების კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნული ტიპის, ასე ვთქვათ, ოპერირება ბაზარზე. შერჩევის პრინციპები რა არის? გასაგებია, ჩვენთან მთავარი, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი პრიორიტეტი არის, რომ პროექტი იყოს ინოვაციური, მას ჰქონდეს რაღაც ისეთი ელემენტები, რომლებიც ან არსებული ვთქვათ გაუმჯობესებული ვარიანტი არის, რაც ძალიან კარგია, ან ისეთი იდეა, რომელიც ჯერჯერობით არ გვხვდება საქართველოში. ამ კუთხით ძირითადი პრიორიტეტი არის ეს, გარდა ამისა, გუნდის პროფესიონალიზმს ექცევა დიდი ყურადღება, იმიტომ რომ ეს ინვესტიცია, ასე ვთქვათ, საკმაოდ პასუხისმგებლობასაც მოიცავს, მათი მხრიდან დასაბრუნებელია და ნორმალურად არის ბიზნესის გასაკეთებელი. ასევე სოციალურ მხარეს და ეკონომიკურ მხარეს. ეს არის ძირითადი 4 პრიორიტეტი, რომელსაც გადამწყვეტ ყურადღებას ვაქცევთ. აი, ბოლო სტარტაპის მაგალითზე თქვენ ორი კრიტერიუმი თქვით, ან აუმჯობესებდეს, ან ფისებრივად რაღაც ახალს გთავაზობდეს. აი, მაგალითად, აბიტურიენტებზე არის მურწყუ, რომელიც პოპულარული რესურსი არის ნებულა, რომელიც ასევე იგივე სერვისებს აკეთებს. ამ თვალსაზრისით, აი, რატო შეირჩა მაგალითად აბიტურიენტიჩი, რა გამორჩეული მახასიათებელი ქონდა? მოგახსენებთ, აბიტურიენტიჩი, როგორც სიუჟეტიდან ნახეთ, საკმაოდ საინტერესო პროექტი არის. მისი ძირითადი პლუსი, ასე ვთქვათ, იყო ის, რომ ძალიან, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი არის მისი სერვისის მიღება. ამის გარდა მოსწავლეს აქვს იმის შესაძლებლობა, რომ გაკვეთილები ნახოს და მოისმინოს დაახლოებით ისეთ გარემოში, როგორი გარემოც ხდება მაგალითად სკოლაში. ანუ მისი ინტერფეისი, ვებგვერდის ინტერფეისი იძლევა იმის საშუალებას, რომ მოსწავლემ თავისთვის ნაცნობ და მყუდრო გარემოში მიიღოს ეს სერვისი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ კუთხით, რომ უფრო გაცილებით უკეთესად აღიქვამს ამ ყველაფერს და პლუს არის ის, რომ გარდა მაგისა, რეგიონებში, სადაც ასე ვთქვათ, პრობლემა შეიძლება იყოს თუნდაც ეკონომიკური, ასევე სხვადასხვა კუთხით, ხელმისაწვდომი ხდება აღნიშნული სერვისის მიღება და უფასო რესურსი. არა, უფასო რესურსი არ არის, მაგრამ საკმაოდ შეღავათიანი რესურსი არის და რაც ძალიან დიდი პლუსი იყო, არის ძალიან კვალიფიციური პედაგოგების მიერ მომზადებული ეს გაკვეთილები, რომლებიც მთლიანად მიყვება სასწავლო წელს და განათლების სამინისტროს. ასეთ პროექტს არ ქონდა კერძო დაფინანსების მიღების შესაძლებლობა და ინდივიდუალური განვითარების რესურსი? იცით, რომელი პროექტებიც სტარტაპ საქართველოში შემოდის, ნიშნავს, რომ ამ ეტაპზე კერძო სექტორის მხრიდან სათანადოდ არ იყო ხელშეწყობილი და არ არის პატარა დრო გასული, რაც საპარტნიორო ფონდი ჩართული არის ამ მიმართულებით. თქვენ ან ჩვენ ბევრი სტარტაპი გვინახავს და შოთას რუბრიკაში უფრო მეტად გუშინაც აღნიშნავთ, რომ იყო ტექნოლოგიურ სიახლეებზე დაფუძნებული სტარტაპები. თქვენი დაკვირვებით და თუ გაქვთ ოფიციალური მონაცემები, დაახლოებით რა წილი უკავია ტექნოლოგიურ მიმართულებას სტარტაპებში დღეს საქართველოში? მოგახსენებთ, როგორც ვიცით, სტარტაპ საქართველოს ორი მიმართულებით ხორციელდება. პირდაპირ არის განსაზღვრული, რომ ერთი მიმართულება არის მაღალტექნოლოგიური, რომელსაც ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო კურირებს. მათ ერთი წლის განმავლობაში უკვე ყავთ 20 მაღალტექნოლოგიური განაცხადი გამარჯვებული. ჯამში 85 პროექტი არის დაფინანსებული ორივე მიმართულებით. აქედან სტარტაპ საქართველოსაც აქვს
ასე ვთქვათ, იმ კუთხით აქტიურობა, რასაც თქვენ ბრძანებდით, დაახლოებით ალბათ უხეშად. გამარჯვებულების გარდა მაინტერესებს აპლიკანტების თვითონ გადავალ მაგ საკითხს, სადღაც 35-დან 40%-მდე აღნიშნული ტიპის განაცხადები შემოდის უწყვეტ რეჟიმში, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ყველა განაცხადს, რა თქმა უნდა, თანაბარი და ჯეროვანი ყურადღება ექცევა, მაგრამ შესაბამისად ყველა შემოსული განაცხადი სამწუხაროდ ვერ დაფინანსდება, აქედან გამომდინარე მე ვურჩევდი აპლიკანტებს მათი იდეები იყოს დამაჯერებელი და ისეთი გათვლებზე დამყარებული, რომელიც იქნება რეალობასთან ძალიან ახლოს. ეს ძალიან გაუადვილებს მნიშვნელოვანია, რომ მონეტარიზაციის კარგი სტრატეგია იდოს ჩადებული სტარტაპში, რომ ოდესმე შეძლოს, ასე ვთქვათ, არა მხოლოდ საკუთარი სიცოცხლე დაიწყოს, ანუ სუბსიდიების გარეშე, არამედ მოგებაც ნახოს და საპარტნიორო ფონდს, რომელიც მეწილია, ხო, პრინციპში ამ სტარტაპებში, მისცეს ამონაგები თავისი ინვესტიციებიდან. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული ნაწილი არის ჩვენთვის მოგეხსენებათ, ყველა ინვესტიციას ჭირდება უკან დაბრუნება და გასტუმრება, შესაბამისად ეს დამოკიდებული არის მის სწორად დათვლაზე და გათვლაზე, აქედან გამომდინარე აუცილებელია ჩვენ დავინახოთ იმის რესურსი, რომ ეს ინვესტიცია როდესმე ჩვენთვის შეთანხმებულად უკან დაბრუნდება. როცა თქვენ ფიქრობთ, რომ აი სტარტაპმა შეიძლება ეს პირველი ორი პრესიდ და სიდ ეტაპი იყოს და მერე გააკეთოს რაღაც, აი პირობითად რა ვადას აძლევთ ხოლმე. ანუ როდის მოელით პირველ ასე ვთქვათ ამონაგებს თქვენი ინვესტიციებიდან, რომელსაც უკვე 2 წელი ხო? არა, 1 წელი. 1 წელია. უკვე აკეთებთ. ყველა ვადა არის ინდივიდუალური პროექტის სპეციფიკიდან გამომდინარე, მაგრამ გეტყვით, რომ მაქსიმალური ვადა არის 10 წელი. 10 წელი შეგვიძლია ჩვენ ასე ვთქვათ ბიზნესში ჩავდოთ ინვესტიცია და ეს ნიშნავს, რომ მას კონკრეტულ ბიზნესს აქვს ძალიან დიდი პლუსი და მოქნილობა იქიდან გამომდინარე, რომ 10 წელი მას შეუძლია არ გადაიხადოს ჩვენთან, არ დააბრუნოს ინვესტიცია, იყოს მოტივირებული, რომ მოახდინოს რეინვესტირება, განვითარება მისი ბიზნესის და ინვესტიციის დაბრუნების წნეხი კონდეს მაქსიმალურად მოხსნილი. გეტყვით, რომ ჩვენი პრაქტიკიდან მან ჩაგეკითხებით, რა ხდება თუ შუაგზაში ეს ტექნოლოგიური სფერო მოგეხსენა ძალიან სწრაფად განვითარებადია და შუაგზაში ხვდებით, რომ აი შანსი არ არის ეს სტარტაპი წარმატებას ვერ მიაღწევს, ან გაჩნდა გლობალური კონკურენტი, რომელშიც რაღაცა დიდი ფანდრაიზინგი ქონდა, ბევრი ფული მოიზიდა და ნუ არ არის რა, პატარა ალბათობაა და ეხლა 10 წელი ან ამაში ფული უნდა ვასხათ, ან გავანებოთ თავი, წავიდნენ თავის გზაზე. ეგ როგორ ხდება მაგ გადაწყვეტილების მიღება და რამე მექანიზმი თუ კიდევთ ასეთი გადაწყვეტილების. კი ბატონო, რისკებს მაქსიმალურად ვაზღვევთ, შევასწორებდი უბრალოდ იმ ასპექტს, რომ ჩვენ 10 წელი არ ვასხავთ ასე ვთქვათ ინვესტიციას, ჩვენი ინვესტიცია დაახლოებით დასტარტვიდან მაქსიმუმ 1 წელზე არის გათვლილი, ანუ ჩვენ არ მივყვებით ბოლომდე ამ ინვესტიციით გამოსყიდის ვადამდე. ეს ნიშნავს, რომ იმ კონკრეტულ ვადებში რა ვადაც საჭირო არის ბიზნესის დასტარტვისთვის, ჩვენ შევდივართ წილში და რა თქმა უნდა ვასტიმულირებთ ამ ბიზნესს, მაგრამ თუ მოხდა ისე, რომ რამდენიმე წლის მერე ჩვენ ნახეთ, რომ ვერ დაბრუნდა ან რისკი არის ამ ინვესტიციის დაბრუნების, ჩვენ მისი პრევენციისთვის პროექტი გულისხმობს შემდეგ ასპექტებს. ჩვენ ვახორციელებთ პერიოდულად მონიტორინგს მისი ფინანსური საქმიანობის, აქედან გამომდინარე პულსი გვიდევს ყოველთვის ზუსტად და ხვდებით სად უჭირს ბიზნესს, აქედან გამომდინარე ჩვენი კომპეტენციის და შესაძლებლობის ფარგლებში მაქსიმალურად ვეხმარებით, რომ სწორი დასკვნები იყოს გამოტანილი და ასე ვთქვათ მოხდეს იმ კუთხეების გააქტიურება, რაც შესაბამისად მიძინებულია. აქედან გამომდინარე ვთვლით, რომ ასეთი რისკი რამდენიმე წლის მერე შესაძლოა, რა თქმა უნდა, არ გამოურიცხავ რომ იყოს, მაგრამ მაქსიმალურად დაზღვეული უნდა იყოს წესი. და ვინაიდან ჩასხმაზე კი არ მიდიოდეს, ან ოპშნალ იმ შემთხვევაში თუ იმ შემთხვევაში თუ დასჭირდება, არ გავიგეთ, პასუხი მივიღეთ თქვენი ამ შემთხვევაში. თუ პულს ეგიდავთ ხელე, ეს ყველაზე საინტერესო ნაწილია, რაც ხშირად აინტერესებთ ხოლმე, ასე ვთქვათ, ვინც ამ სფეროთი დაინტერესებულია, იმ თვალსაზრისით, რომ დილემაა, ხო, რამდენად კარგია, როცა სახელმწიფო კერძო ბიზნეს და ასე შემდეგ ტექნოლოგიურ ბიზნესებზე მე იმის მომხრე ვარ, რომ ეს გაკეთდეს, ოღონდ მინდა ჭკვიანურად გაკეთდეს ხოლმე, ამიტომ მე ამ პლატფორმაში ვარ, რომელიც იცავს
ასე ვთქვათ, ამა თუ იმ სტარტაპ ეკოსისტემის წახალისებას სახელმწიფოდან, მაგრამ აი ეჭვი ამ თვალსაზრისით ისმის, რომ ჯერ შედეგი არ გვინახავს არც ერთი წარმატებული სტარტაპი, რაც ძალიან ვალიდური არგუმენტია, ხო? თქვენ ახლახანს ახსენეთ, რომ აი პულსზე გვიდოს ხელი და ხშირად მონიტორინგი ხდება. წარმატების რა მაგალითი შეიძლება მოიყვანოთ ამ ეტაპზე? მოდით გიპასუხებთ დეტალურად. ეს პროექტი ხორციელდება ერთი წელია, წელიწადი და ერთი თვეა, რაც დაიწყო ამ პროექტთან მუშაობა, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ პირველი ინვესტიციის განხორციელება, ანუ სტარტაპში პირველი ინვესტიციის ჩადება მოხდა წინა წლის ნოემბრის თვის ბოლოს. აქედან გამომდინარე, არც თუ ისე დიდი დრო არის გასული, დაახლოებით 7 თვეა გასული, რაც პირველმა სტარტაპმა მიიღო ჩვენი დაფინანსება. ეს დრო დამეთანხმებით არც თუ ისე დიდი არის, რომ უკვე საბოლოო სახე და საბოლოო შედეგი ვნახოთ. დინამიკაზე უფრო კითხეთ, აი ელით რო აი სამი სტარტაპია, რომელიც აი ხა დაანგროს ერთ წელიწადში, ანუ ესეთი წინა განწყობა ასეთი განწყობები გვაქვს. ზუსტად ახლა სექტემბრის თვიდან ასე ვთქვათ აქტიურდება ზოგადად ეკონომიკური გარემო ქვეყანაში, აქედან გამომდინარე თვლით, რომ რამდენიმე სტარტაპს უკვე სექტემბრის თვეში მოვახერხებთ, რომ ბაზარზე იხილოს ასე ვთქვათ დღის სინათლე. გარდა ამისა, უკვე რამდენიმე სტარტაპი მუშაობს წერს თავის შემოსავლებს, აქედან გამომდინარე, ამ 7 თვის გადასახედიდან, რაც უკვე ჩვენ დავიწყეთ თანხების ჩადება ამ ბიზნესებში, ვთვლი, რომ ნორმალური შედეგი არის ნამდვილად რა. ოკეი, გიორგი, გერით კიდე ჩვენთან სტუდიაში საინტერესო საუბარი შედგა და მადლობა იმ კითხვებისთვის, რაც ჩვენს წამყვანებს ხვეცით. გიორგი ლომიძე, სტარტაპ საქართველოს საინვესტიციო ოფიცერი გახდათ, ჩვენი ამ რუბრიკის კონკრეტული სტუმარი და ვიდრე რეკლამაზე გავალთ, ინფორმაცია, რომელსაც საერთაშორისო საინფორმაციო სააგენტოები ავრცელებენ, საუბარია მიწისძვრაზე, რომელიც მექსიკაში მოხდა სულ რამდენიმე წუთის წინ, საკმაოდ მაღალი 8 ბალიანი მაგნიტუდით ხასიათდება. BBC, Independent-ი ღია წერენ ამერიკის შეერთებული შტატების USGS-ის, ანუ გეოლოგიური კვლევითი ცენტრის ინფორმაციაზე დაყრდნობით, რომ ქალაქის ცენტრში და მთლიანად დედაქალაქში და უფრო მის სამხრეთ ნაწილში შეინიშნებოდა პანიკა, ხალხი გამორბოდა ქუჩაში და გარდა ამისა საუბარია, რომ ეპიცენტრი იყო დაახლოებით 123 კილომეტრში, საუბარია ქალაქ პიჟიჟიპანზე და სიღრმე უკვე აქვთ დადგენილი, მიუხედავად იმისა, რომ მაგნიტუდა 8 ბალზე არის მითითებული, იყო 33 კილომეტრიანი. გარდა ამისა, გამოცხადებული არის ასევე შესაბამისად ცუნამის საშიშროებასთან დაკავშირებული სიგნალი და გაფრთხილება არის გავრცელებული, რომელიც შეიძლება დაემუქროს მექსიკას, გვატემალას, ელ-სალვადორს, კოსტა-რიკას, ნიკარაგუას, პანამას და ჰონდურას. BBC-ს კიდევ მოყავს ასევე რაპორტი, რომ 1985 წელს მექსიკამ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მიწისძვრა იგემა, რამაც ძალიან ბევრი გრევა და ათასობით გარდაცვლილი და მსხვერპლი მოყვა. გავიდეთ ამინდის პროგნოზზე, ჩვენ ბიზნეს სიახლეებით და ეკონომიკის სიახლეებით კიდევ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით, მანამდე ამინდის შედარებით გრძელვადიანი პროგნოზი და შემდეგ გვერდება. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. Joins me on the line now. Yana, thank you for being with us. What can you
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ახლა ვისაუბრებთ ციფრულ რევოლუციაზე განათლებაში, როგორც ცვლის თანამედროვე ტექნოლოგიების სწავლის შესაძლებლობებს და რატომ არ შეიძლება ამ შანსის ხელიდან გაშვება. ამ თემაზე 18 სექტემბერს Educare Georgia ერთდღიან საერთაშორისო საგანმანათლებლო კონფერენციას გეგმავს, რომელიც რა თქმა უნდა საერთაშორისო ტექნოლოგიებზე იქნება. გიორგი ჯიბლაძეს Educare Georgia-ს თანადამფუძნებელს მასპინძლობს საქმიანი დილაში და კითხვაზე პასუხისას, რომელიც თავში გაისმა, უფრო საინტერესო პასუხებს მოვისმენთ მისგან, სანამ ეს ერთდღიანი კონფერენცია შედგება და არწმუნებული კიდევ უფრო მეტი мотиваცია გაჩნდება, რომ დამატებითი იმედი მაქვს, რომ გავამართლებთ ამ იმედებს. დილამშვიდობის. რატომ არის გარდაუვალი და რა შესაძლებლობებს გვაძლევს ერთდღიანი კონფერენცია ამ შემთხვევაში? ერთდღიანი კონფერენცია საკმაოდ სპონტანურად გაჩნდა ეს იდეა. ამის მიზეზი არის საკმაოდ საინტერესო ჩვენთვის. ჩვენ თვითონ Educare Georgia არის ასე ვთქვათ პარტნიორი ყველაზე დიდი ონლაინ სკოლის ხანის აკადემიის, ხან აკადემიის, რომელიც არის ფაქტიურად მასშტაბით, რაც ვთქვათ Amazon-ი არის თავის სექტორში ან Facebook-ი, ეგეთი ტიპის პლატფორმაა საგანმანათლებლო სფეროში. უფრო ტექნიკურ, უფრო ეს ვთქვათ საბუნებისმეტყველო მეცნიერებებზე STEM-ი არის ხო, საბუნებისმეტყველო, მაგრამ მარტო ეგ არ არის, არის ვთქვათ ხელოვნების, სოფლიო ისტორია და ასე შემდეგ, ანუ საკმაოდ ბევრი საგანია. არის 50 მილიონი მოხმარებელი ყავს თვითონ სოფლიოში. ჩვენ მის ქართულ ვერსიაზე ვმუშაობთ, ანუ Educare Georgia არის გუნდი, რომელიც აკართულებს ასე ვთქვათ ამ პლატფორმას. და წელიწადში ერთხელ ტარდება, ესე იგი, ხან აკადემიის წარმომადგენლების კონვენცია, რომელიც ჩარშან ჩატარდა ბულგარეთში, სოფიაში და წელს ტარდება თბილისში. ეს არის დახურული შეკრება, 10 ქვეყანა ჩამოდის, 25 ადამიანი. ძირითადად სამუშაო ჯგუფები არის, რომლებიც ამ ხან აკადემიის მომავალზე ვთქვათ მუშაობენ. და გადავწყვიტეთ, რომ ძალიან იშვიათია, როდესაც ესეთი დონის განმანათლებლები სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოდიან ერთ დროს ერთ ადგილას და ვთხოვეთ მათ, რომ გამოსულიყვნენ თავიანთი გამოცდილება გაეზიარებინათ, ასე ვთქვათ, ქართული აუდიტორიისთვის. და ამიტომ უფრო აქედან გამომდინარე გამოვიდა ეს, რომ ვთქვათ, გავაკეთეთ ეს კონფერენცია, ვიდრე ვთქვათ, თავიდან იდეა გაჩნდა და მე დავორგანიზეთ. Education ხარ მე მინდა რომ კიდევ უფრო მეტი გითხრათ, თქვენი მიმართულებით ამ ეტაპზე, ანუ რამდენად შეცვალეთ თანამედროვე ტექნოლოგიების სისტემა, რომელიც ამ ყველაფერს იცით რა, ხო, ანუ თავარი პრობლემა ერთ-ერთი რაც არის ზოგადად არის, რომ საგანმანათლებლო მასალა საკმაოდ ცოტა არის ქართულ ენაზე, განსაკუთრებით სასკოლო ასაკის ბავშვებისთვის, არა მარტო ონლაინ, საერთოდ ოფლაინაც, მასწავლებლების პრობლემაც დგას კვალიფიკაციის რეგიონებში განსაკუთრებით. დღეს რაც შემიძლიათ გითხრათ არის ის, რომ ქართულ ენაზე ხელმისაწვდომია მათემატიკა პირველიდან დაახლოებით მე-10 კლასის ჩათვლით. 30,000 მომხმარებელი ყავს ხანის აკადემიას დღეს, ეს იმის გათვალისწინებით, რომ სულ 10 კლასია. სადღაც ოქტომბერში, ასე ვთქვათ, გამოვაცხადებთ იმას, რომ 12 კლასი დასრულდება. ანუ მინიმუმ ველოდებით, რომ დაახლოებით სტატისტიკა რო ავიღოთ, დაახლოებით 250,000 სკოლის ასაკის მოსწავლეა, ვისაც ინტერნეტთან სწავლება აქვს დღეს საქართველოში. ამიტომ ვფიქრობთ, რომ საკმაოდ დიდი გავლენა აქვს ამ იმაზე. ეს არის ალტერნატივა ტრადიციული საშუალო. ეს არ არის ალტერნატივა, ეს არის ალბათ შეიძლება ზოგი რეპეტიტორების როლს ასრულებს. ეს არის დამხმარე მასალა, არის უამრავი ვიდეო, დღეს ქართულში არის, ქართულ ენაზე, მათემატიკაში და ფიზიკაში არის 1700 ვიდეო გაკვეთილი, პლუს დაახლოებით 60-70,000 პრაქტიკული ამოცანა და რაც თავარია თვითონ ჭკვიანი პლატფორმის მოდელია, ანუ
თითოეული მოსწავლის აფასებს, ხო, აფასებს თითოეული მოსწავლის ცოდნას და სადაც სუსტი წერტილები აქვს, იმაში ავარჯიშებს. ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, თვითონ სკოლები იყენებენ, ანუ ჩვენ გვქონდა 15 სკოლაში პილოტი, სადაც მასწავლებელმა საკლასო ოთახში გამოიყენა ხანის აკადემია მათემატიკის სწავლების პროცესში. ნუ ეს თვითონ პლატფორმა გვეუბნება რომ რამდენად იყო ამისი მოსწავლეების. ხო, თვითონ პლატფორმა საკმაოდ ისეთია, ანუ სახალისოა, მოსწავლეები რაღაც გარკვეულ ბეჯებს ღებულობენ, თვითონ ძალიან გახარებულები იყვნენ, ანუ რასაც პლატფორმა გვაჩვენებს ის არის რომ დაახლოებით 11,000 ახალი უნარი, ანუ ახალი დახელოვნებული უნარი, რომელიც პლატფორმაზე ქვია, რომ რაღაც ახალი ისწავლეს. ჯამში მთელი სემესტრის განმავლობაში ისწავლა ამ 300-მა ბავშვმა. და თვითონ კარგი პლატფორმა იმითია, რომ მასწავლებელი ხედავს თითოეული ბავშვი კონკრეტულ საკითხში, პირობითად 1000-ის ფარგლებში მიმატება გამოკლებაში, ვის რა პრობლემა აქვს, ანუ ისცნება რომ ვიღაცა კარგია მათემატიკაში და ვიღაცა ცუდია და მასწავლებელმა უნდა დაიმახსოვროს თითო ბავშვმა 35 ახალი უნარი საშუალოდ. კი, დაახლოებით საშუალოდ ეგრე გამოდის. ხო, ანუ მთელი პლუსი ისაა, რომ მასწავლებელს იდენტიფიცირება შეუძლია სუსტი წერტილების და ხშირად იტოვებს თქვა ვისაც რაღაც კონკრეტულ საკითხებში აქვს იმ ბავშვებს და თქვა რაღაცეებს უხსნის იმ კონკრეტულ თემაზე. პერსპექტივას ხედავთ ჩამნაცვლებლის როლისას ამ იმაშიც რევოლუციაზე ვსაუბრობთ რაღაცა მასშტაბურ და რადიკალურ ცვლილებებზე შეგვიძლია. იცით როგორ არის, ანუ ძირითადად მთავარი ფილოსოფია თქვათ, რაც არის არა მარტო ხან აკადემიის თქვათ უმრავლესობა ამ პლატფორმების არის ის, რომ თუ რამეს ტექნოლოგიას შეუძლია რომ თავის თავზე აიღოს და გაუმარტივოს მასწავლებლებს ცხოვრება, მაგალითად საკონტროლოების სახში წაიღოს და ამოწმოს, ეგ პროცესი არ დაგჭირდებათ, იმიტომ რომ პლატფორმა ავტომატურად ეუბნება პასუხებს. ის რომ უნდა იმახსოვროს თქვათ რომელ ბავშვს კონკრეტულ რა საკითხში პრობლემა აქვს, ეს საკითხები არ არის. ანუ თუ ჩვენ უმარტივებთ მასწავლებელს, ასე თქვათ, პროფესიულ ცხოვრებას და შესაბამისად მას მეტი დრო რჩება, რომ ინდივიდუალურად ყურადღება დაუთმოს, მაშინ თვითონ სისტემა იცვლება უკეთესობისკენ. ეს არის ერთი გზა. თუმცა გრძელვადაში, რა თქმა უნდა, თქვათ იგივე უმაღლეს განათლებაში არის ბევრი პლატფორმები, რომელიც ფაქტიურად დამოუკიდებლად იყენებს ძალიან ბევრი ადამიანი. თვითონ ხანის აკადემია ეგრეთ წოდებული open source-ია, ხო? ან ნებისმიერ ადამიანს შეუძლია კურსი თარგმნოს. ხო, open source-ის პრინციპი არის, ოღონდ დაახლოებით გავს ვიკიპედიას, ანუ რომც თარგმნოს თუ ჩვენი ასე თქვათ დასტური არ ექნება ეს, ანუ რაღაც კატეგორია ხალხის, ვისაც უფლება აქვს დასტური მისცეს მასალაზე. და შესაბამისად მე გამოჩნდება, ანუ ჩვენ მოხალისეებიც ყავს და ვიღებთ ასე თქვათ გუნდში საკმაოდ ბევრ ხალხს, ოღონდ ხარისხის მართვის ჯგუფი ყავს, რომელიც აკონტროლებს ამ ყველაფერს. ლეველების, ანუ კლასების მიხედვით დაყოფა დარწმუნებულია, რომ ყველა ქვეყნისთვის მაინც განსხვავებული იქნება რაღაცა ზღვარი არსებობს. თქვენ შემთხვევაში ვინ საზღვრავს უკვე ედუქეარის შემთხვევაში, როგორ შეადგენთ ეს პროგრამა, ვინ არიან ის ადამიანები, ვინც უკვე პროფესიულ ნაწილში ვიდებიან? თუ სხვა მიმართულებებზე აპირებთ გადართვას, აი, რამდენად მასშტაბური, თქვათ, თანამშრომლობის რაოდენობა დაგჭირდებათ იმისთვის, რომ ასე ყველა მიმართულებაზე პროფესიონალები იყვნენ? კი ბატონო, ჯერ გეტყვით იმას ანუ თვითონ რაც ეხება ეროვნულ სასწავლო გეგმის მიხედვით თქვათ ასე იგი საწყისი მათემატიკაა მოვთქვათ სასკოლო რა დიდი სხვაობა მსოფლიოში ჯამში საწყის მათემატიკაში არ არსებობს არის სხვაობა რომ რაღაცა რომელიღაც კლასში ისწავლება და რაღაცა გარკვეულ კლასებში. კი ბატონო, დღეს არის დაყოფილი ამერიკის მოდელით ხანის აკადემია, რომელიც დაახლოებით 95%-ით თანხვედრა არის საქართველოსთან. თუმცა არავინ არ ეძებს კლასის, ანუ ძირითადად თემა აინტერესებს ადამიანს, ანუ რაღაცა ვერ გაიგო, გამოტოვა და პირდაპირ, ასე ვთქვათ, ძებნელ search-ში წერს, ასე ვთქვათ, მასწავლებელმა შეიძლება კლასით აირჩიოს და მიყვეს თუ რაღაცა ის არის, რაც ეროვნულ სასწავლო გეგმაში არ შედის, მაშინ ამას არ იყენებს. როგორ უნდა ჩაერთოს ამ ტექნოლოგიურ საგანმანათლებლო ფერხულში მსურველი სკოლა ან ინდივიდუალური მოსწავლე? ჩვენ უნდა მოგმართოს, ანუ ჩვენი ვებგვერდი არის educaregeorgia.org, იქ არის ჩვენი საკონტაქტო, ასევე Facebook გვერდზე.
ეს თქვათ მომსახურება არც არის, ეს არის ჩვენი კონსულტაციები, რომელიც არის აბსოლუტურად უფასოდ ყველასთვის. და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია სკოლებთან თუ გქონიათ, აი ახსენეთ, რომ რამდენიმე პრაქტიკული თქვათ მაგალითი უკვე არსებობს, მაგრამ განათლების სამინისტროსთან თუ ყოფილა შეთანხმება და თვითონ სკოლებთან თუ ყოფილა შეთავაზება, რომ ეს არ იყოს რამდენიმე და დაინტერესების შემთხვევაში მათ გქონდეთ ეგრეთ წოდებული აი ერთი პაკეტი შეძენის ან ერთი პაკეტთან დაკავშირებით კონსულტაციების და მე განხორციელების შესაძლებლობა და რამდენად არის ინტერესი. კი, ანუ გეტყვით, განათლების სამინისტროსთან ზოგადად ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ. სხვა შორის არის კიდევ მეორე პლატფორმა code.org, რომელიც არის პროგრამირების სასწავლო პლატფორმა, რომელიც ასევე ჩვენ გავაქართულეთ და სამინისტროსთან ერთად ვაკეთებთ საჯარო სკოლებში პროგრამირების კლუბებს. ასევე სამინისტროსგან გვაქვს ასე ვთქვათ ნებართვა, რომ სკოლებში ვატაროთ პრეზენტაციები ბავშვებს გავაცნოთ ხანის აკადემია და code.org-ი. ხო, პრინციპში, ანუ საკმაოდ აქტიური ის არის, თვითონ ბავშვები დამოუკიდებლადაც იყენებენ და როგორც გითხარით, ეს პილოტები, ასე ვთქვათ, სკოლებში დავიწყეთ ჯერჯერობით 15, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ გვინდოდა რომ გაგვეტესტა, ასე ვთქვათ, რა როგორ მუშაობს და ეხლა თუ მოთხოვნა იქნება მეტი უკვე ამ სემესტრიდან, რა თქმა უნდა, უფრო მეტ სკოლაში ჩავერთვებით. და ისე დასაწყისს, ანუ 18 სექტემბრის შეხვედრას უბრუნდები, ვისთვის არის ეს პლატფორმა მასწავლებლებისთვის, მოსწავლეებისათვის, მათთვის, ვისაც უნდა რომ თქვათ ალტერნატიული პროექტების შექმნას და თქვენთან ერთად კიდევ სხვა დამატებითი მიმართულება ერჩიოს და რისი მიღების მოლოდინი არსებობს. ანუ თვითონ აუდიტორია ჩვენ საერთოდ ვარაუდობდით, რომ ყოფილიყვნენ ძირითადად მასწავლებლები, თუმცა რეგისტრაციებს უყურებდით რაღაც რამდენიმე საათში 200 ადამიანამდე ავიდა და საკმაოდ განსხვავებული სექტორიდან არის ხალხი წარმოდგენილი, რაც ვფიქრობ რომ მაინც საინტერესოა, იმიტომ რომ შეიძლება კონფერენციას. Facebook-ით არის რეგისტრაცია თუ ესეც ვებგვერდზე არის შესაძლებელი? თვითონ ხო, event Facebook-ზე არის და იქიდან გადადის ბმული რეგისტრაციაზე. ხო, პრინციპში ეგ არის და ანუ მასწავლებლები, თუმცა საკმაოდ განსხვავებული სექტორიდან არის ხალხი. იმედი გვაქვს, რომ ბევრი რაღაც ახალს გაიგებს. იმ გაგებით რომ ტექნოლოგიის გარკვეულ კატეგორიას მაინც რაღაცა შიში აქვს, გონია რომ ჩამნაცვლებელია, რეალურად დღეს ეს ყველა შემთხვევაში რაღაცა დამხმარე ის არის და ამის ჩვენება გვინდა და როგორ უნდა გამოიყენონ და რა უპირატესობას მისცემთ მასწავლებლებს ზოგადად სწავლების პროცესში. დიდი მადლობა. მადლობა გიორგი მომსწრებისთვის, მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. გიორგი ჯიბლაძე, Educare Georgia-ს თანადამფუძნებელი საუბრობდა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ვიდრე რეკლამაზე გავალდა ჩვენს ნომერს გავაცილებთ, რომ 18 სექტემბერს Educare Georgia მართავს სწორედ ერთ დღიან საერთაშორისო საგანმანათლებლო კონფერენციას, რომელიც საერთაშორისო ტექნოლოგიებს მიეძღვნება. ჩვენ გავალთ ახლა მოკლე რეკლამაზე და შემდეგ კრიპტოვალუტები და ეფრემ მოკაშვილს დაგვიწყებთ საქმიანი. რეკლამის შემდეგ განვაგრძობ ეთერს და ტრადიციულად პარასკევის საქმიანი დილაში კრიპტოვალუტებზე ვისაუბრებთ. სანამ აგვისტოში 7 საშვებულებო სეზონი ტყბებოდით, ბიტკოინმა დასვენებაზე უარი თქვა, ჯერ იყო და 1 აგვისტოს ორად გაყოფილი ბიტკოინის შემდეგ ვალუტამ ყველა რეკორდი მოხსნა და $5,000-ზე ძვირფასი დააფიქსირა და შემდეგ ჩინეთში მიღებული გადაწყვეტილება, რომლითაც კრიპტოაქტივების პირველადი შეთავაზება აიკრძალა. ICO სტარტაპებს კრიპტოვალუტის გაყიდვით ინვესტიციის მოზიდვაში ეხმარება ქვეყნის ცენტრალურმა ბანკმა, ჩინეთმა, გადაწყვეტილება ეკონომიკური და ფინანსური სიტუაციის გაუარესებით ახსნა. ამას რა თქმა უნდა კრიპტოვალუტების შედარებით გაიაფება მოყვა. მოკლედ ერთი თვის ჭრილში საკმაოდ დატვირთული პერიოდი გამოდგა, შევეცდებით ეფრემ ურუმაშვილთან ერთად მიმოვიხილოთ ეს პერიოდი. გამარჯობათ, აი უკვე როგორც კი ჩვენი სატელევიზიო სეზონი დაიწყო, გამოვარდა ნიუსი, რომ ჩინეთი კრძალავდა ეგრეთ წოდებულ ICO-ებს და პატარა ცოტათი დაყვინთა კრიპტოვალუტების ფასება, მაგრამ ეგრევე გონს მოეგო მეორე დღესვე და ისევ ზრდა განაგრძო და რა მოხდა, იქნებ უფრო ღრმად აგვაწოდო. ჩვენ თუ გახსოვთ ერთისთვის როცა ვშდებოდით მაყურებელს ჩვენ ვუთხარით, რომ ეს ერთი იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის რეალურად რომ გვენახა თუ რა ტენდენციები იქნებოდა კრიპტოვალუტების ბაზარზე და ის ფასი რაც იმ პერიოდში ჰქონდა ბიტკოინს, ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი ვალუტას კრიპტოვალუტებში,
ამ პერიოდსაც ფაქტობრივად გაორმაგებული არის, იმიტომ რომ ნუ ჩვენ როცა ეთერიდან გავდივართ 2450 დოლარი იყო, დღეს მისი ფასი არის 4600 დოლარი, ნუ 5000 იყო, ანუ გაორმაგდა ფასი ერთ თვეში და ის მოლოდინები, რაც ბიტკოინის გაყოფამ გამოიწვია, აბსოლუტურად ასე რომ ვთქვათ, უარყოფითი მოლოდინები არ გამართლა, პირიქით, გაყოფილი ვალუტაც ასე რომ ვთქვათ, მყარად პოზიციონირებს დაახლოებით 600-700 დოლარის პარკლებში და პლუს ამას კიდე ბიტკოინმა პოზიციები ასე რომ ვთქვათ, გაიორმაგა, გაიმყარა და დაახლოებით ავიდა 5000 დოლარზე. რაც შეეხებოდა უშუალოდ პირველ ასე რომ ვთქვათ, ნიუს, რაც იყო ერთი თვის წინ საკმაოდ ასე რომ ვთქვათ, სახიფათო კრიპტოვალუტების განვითარების კუთხით, რასაც ერქვა ბიტკოინის გაყოფა და პლუს ამას ერქვა სეგვიტორი, ჩვენ დავინახეთ, რომ ამ გამოცდას კრიპტოვალუტებმა გაუძლო პირველი და მეორე დაემკვიდრა თავი და სტაბილურად გააგრძელა როგორც ახალმა ვალუტამ ბიტკოინ ქეშმა ზრდა და ასევე ბიტკოინმა მოკლედ თავისი ორივე პროტოკოლში არის წმენა და ორივე სიახლეში იყო წმენა, იმიტომ რომ ბაზარმა ეს რა თქმა უნდა მიიღო ადეკვატურად და დადებითად. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ზუსტად ერთი კვირის წინ პარასკევ დღეს დაანონსებული და შაბათ დღეს გამოცხადებული ჩინეთის ეროვნული ბანკის მიერ მიღებულმა გადაწყვეტილებამ, რომ ICO-ების აკრძალვა მაყურებელმა რომ გაიგოს, რას ნიშნავს, ეს არის initial coin offering, ანუ წინასწარ როცა კრიპტოვალუტას უშვებ, ამ ასე რომ ვთქვათ, შესაძლებლობას თავაზობ მოსახლეობას, რომ პირობითად ჩვენ უშვებ დღეს მაგალითად რაღაც ქართულ კრიპტოვალუტას, რომელიც გვაქვს უკვე და ძალიან კარგია, ოქროსაწმისი და ამას წინასწარ ჩვენ ვთავაზობთ სანამ ოფიციალურად შევა ამ ვალუტით ვაჭრობა მოსახლეობას, რომ წინასწარ იყიდეთ იმ პერსპექტივით, რომ ხვალე გაზრდება. დაახლოებით აი ამ დაგვარი შესაძლებლობა ან ახალ ბიზნეს თუ ანუ ინტერნეტ ბანკი თუ კეთდება ისეთი რომ ფიზიკური ის არ ექნება შეიძლება მეცილება გეთახმებით უბრალოდ მინდა მარტივად ავხსნა ეს რომ ყველამ გაიგოს რაზე იყო საუბარი და ანუ ახალი კრიპტოვალუტების წინასწარი შეთავაზება აეკრძალათ ამ ახალი ვალუტის მომავალ შემქმნელებს ან მიმდინარე შემქმნელებს რაც გაპირობებული იყო იმით, რომ ამდაგვარი ბაზრის განვითარება ხელს შეუშლიდა ზეროვადიან პერიოდში კრიპტოვალუტების ბაზრის სტაბილურ განვითარებას და ამ კუთხით უფრო ასე რომ ვთქვათ, ფრთხილი პოზიცია აირჩია ისეთმა ქვეყანამ, რომელიც ჩინეთია და რომელიც კრიპტოვალუტების კუთხით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქვეყანა, ვინაიდან ერთ-ერთი უმსხვილესი მომხმარებელია და უმსხვილესი მოთამაშეა ამ კუთხით. ბაზარმა რა თქმა უნდა ეს საკმაოდ უარყოფითად მიიღო ამდაგვარი ნიუსის გამოსვლა და დადასტურება შემდეგ უკვე შაბათ დილით ანუ ერთი კვირის წინ ზუსტად რომ ეს ასეც მოხდებოდა დაახლოებით 40 პლატფორმა აიკრძალა ამდაგვარი და ნუ დაახლოებით იყო 5000 დოლარზე მეტი და ნუ ორ შაბათს და სამ შაბათს ფასი ჩამოვიდა 4000 დოლარზე, ანუ ფაქტიურად განიცადა ფასმა 20%-იანი კორექტირება. დღეისათვის ბიტკოინის ფასმა თავი აღიდგინდა და არა მარტო ბიტკოინის ფასმა, ბიტკოინის ვარდნას მიყვა აბსოლუტურად ყველა კრიპტოვალუტის ვარდნა, აბსოლუტურად ყველა და დაახლოებით ბაზარმა ერთ დღეში დაკარგა 35 მილიარდი დოლარის კაპიტალიზაცია, მაშინ როდესაც დღეს ამ მოცემულობით ბაზრის კაპიტალიზაცია კრიპტოვალუტების არის 160 მილიარდი დოლარი. ანუ ერთ დღეში 35 მილიარდი დოლარით ასე ვთქვათ კაპიტალიზაციის დაკარგვა საკმაოდ დიდი ციფრი არის და საკმაოდ მნიშვნელოვანი ტენდენციების მანიშნებელია მომავლისთვისაც თუ როგორ შეიძლება თუ როგორი რეაგირება შეიძლება მოიტანოს ერთ-ერთი უმსხვილესი ეთერიუმი დაზარალდა ძალიან, იმიტომ რომ ICO-ები ძირითადად ეთერიუმში ცხადდება ხოლმე და თუმცა ეთერიუმის ფას მაინც და მაინც არ შეტყობია, ვინაიდან დაახლოებით ისევ 300 დოლარის ფარგლებში მერყეობს. ეხლა თუ ეს აკრძალვა ჩინეთის ბაზარზე რა გრძელვადიან უარყოფით შედეგებს მოიტანს, ჩვენ ამას მოდი შევეხოთ ერთი თვის შემდეგ, ვინაიდან შეიძლება მაყურებლისთვის ერთი თვე იყოს ძალიან პატარა პერიოდი რა იმის შესაფასებლად, მაგრამ ჩვენ ვართ კრიპტოვალუტების და ინოვაციების ერაში და ერთი თვეც საკმაოდ ასე ვთქვათ მოცულობითი დროა იმისათვის, რომ რაღაც ტენდენციების დონეზე დავინახოთ, როგორ ვითარდება ბაზარი, თუნდაც ის რაც მოხდა ბიტკოინის შემთხვევაში, უარყოფის დროს. საკურველია, იმიტომ რომ აქეთ გვაქვს ჩინეთი, რომელიც ამას გრძალავს და იაპონია, რომელიც სხვა გზით მიდის. და კარგი კონტრასტი დაიდება რა.
ის რაც თქვენ ძალიან არის ძალიან მნიშვნელოვანი იქიდან გამომდინარე რომ არანაკლები სიდიდის ეკონომიკა იაპონიის ეკონომიკა მეხუთეა თუ არ ვწდები და ის რაც ხდება დღეს იაპონიის ეკონომიკაში თუნდაც ის რომ ჩვენი კომპანიის მეშვეურები ბიტფიურის წარმომადგენლები თვეში ერთხელ სტუმრობენ უშუალოდ იაპონიას და აწარმოებენ კონკრეტულ მოლაპარაკებებს ბიტკოინთან და ბლოკჩეინთან მიმართებაში ეს ცხადყოფს იმაზე რომ ამ ქვეყნის დაინტერესება საკმაოდ დიდია ამ ინდუსტრიის მიმართ და იმ მსხვილი მოთამაშეების მიმართ როგორც ვთქვათ ბიტფიური არის დღეს ბაზარზე. თქვენ ელოდებით რომ აი სოფლიო ორ ბანაკად დაიყოფა ერთი აირჩევს ანუ უფრო რეგულაციების გზით წავა და ესე დაიცავს თავს ამ ინოვაციისგან ან რაღაცა შეიძლება რომ რაღაც არხი მოძებნოს და როგორც თვითონ უნდა ისე წაიყვანოს ეს დინება და მეორე რომელიც აი იაპონიასავით რომ მოდით დავარეგის საგადასახადო მექანიზმი იყოს ეს საგადამხდელო და მოდი ეს თავისუფლად იყოს ყველაფერი ანუ აქეთკენ მიდის რომ რაღაც ქვეყნები რეგულირებისკენ და ვიღაცები ლიბერალიზაციისკენ. რა თქმა უნდა ყველა მთავრობას და ყველა ქვეყანას აქვს ასე ვთქვათ მისწრაფება რომ რაღაც დონეზე რეგულაციას ახორციელებდეს ანუ ფლობდეს სიტუაციას ბაზარზე ამა თუ იმ კრიპტოვალუტის გარშემო. ერთი მნიშვნელოვანი ტენდენცია რაც ჩვენ დღეს რეალურად გვაქვს ანუ რის მომსწრენის ჩვენ ვართ ყველაზე ღირებული და ყველაზე კაპიტალიზებადი და ყველაზე ლიკვიდური არის დეცენტრალიზებული კრიპტოვალუტები. ესა ძალიან მნიშვნელოვანი. დეცენტრალიზებული ნიშნავს იმას, რომ თავის თავში ეს კონტროლს არ გულისხმობს. ანუ ბაზარი ვითარდება, ანუ 21 საუკუნის ანუ სოფლიო ეკონომიკის არქიტექტურა მიდის რაც უნდა ტრივიალურად შეხედდეს ლიბერალიზაციისაკენ, აი ულტრალიბერალიზაციისაკენ, რაც ნიშნავს ეკონომიკას საზღვრებს გარეშე. ის რეგულაციები რაც შეიძლება მომავალში თქვათ პირობითად რომელიმე დიდმა ქვეყნებმა შემოიღონ ეს იმდაგვარი ბიზნესია რომ აუცილებლად გვერდიდან აუცილებლად შემოულიან და მაინც სწავლენ იმ გზით რა გზაც ამ ბუნებრივი განვითარების კუთხით აქვს კრიპტოვალუტებს იმ ვალუტებს რომლებიც ყველაზე ფასეულია დღეს და რამაც დროში ფაქტიურად გამოსდას გაუძლო ეს არის დეცენტრალიზებული კრიპტოვალუტები. დარწმუნებული ვარ, რეგულაციების მცდელობა იქნება, ეს იქნება ანუ რაც უფრო მეტად შემოვა ეკონომიკურ ცხოვრებაში კრიპტოვალუტებია, როგორც გაცვლის საშუალება, როგორც ასე რომ ვთქვათ, ღირებული ერთეული და ლიკვიდური ერთეული ორ ეკონომიკურ სუბიექტ შორის და დამკვიდრდება იგი ბაზარზე როგორც ალტერნატივი ფულის დაუქროსი, უფრო მეტი მცდელობები იქნება დამატებითი რეგულაციები განახორციელონ მისი რეგულირებისათვის, თუმცა მე კიდევ ერთხელ ვიძახი, ბაზარი ამას ასე ვთქვათ იმდაგვარად მიიღებს, რა განვითარების პერსპექტივებიც ექნება კრიპტოვალუტებს მათი დეცენტრალიზებული ბუნებიდან გამომდინარე და დარწმუნებული ვარ, ეს მცდელობები იყო, იქნება და მოსავალდელია კიდე. ეკონომიკის სამსახურის გამოხდა ეხლა რეგულირების კუთხით კრიპტოვალუტებზე და საკმაოდ სიტუაციუნცის ფათაშორის, თუმცა მის ნარატივს ყოველთვის ვაქცევ ყურადღებას გერმან გრეფი, სბერბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე უმალ გამოეხმაურა რომ კი ბატონო იყოს რეგულაციები, ოღონდ ნუ მოუგუდავთ სუპერ პერსპექტივულ პლატფორმას და ლამის ბლოკჩეინის ეკონომიკაზე ალაპარაკდა უახლოეს 8 წელიწადში. სოციალისტ გრეფი ყოველთვის ავანგარდში იყო ამ და ბევრი სხვა თემისა. აბსოლუტურად გეთანხმები გიორგი, კიდე თავის ყოფილი უწყება ძალიან მიაკრიტიკეს. არის კიდე მეორე ცნობილი ბანკირი ეს არის გორკოვი, რომელიც ხელმძღვანელობს ვნეშეკონომბანკს და ასე ვთქვათ, გრეფზე წინ გორკოვმა გააკეთა განცხადება, რომ ბლოკჩეინიზაცია უნდა განხორციელებულიყო ვნეშეკონომბანკის ის ფაქტი რომ თვითონ რუსეთში ყველაზე ადრე ამას მიხვდნენ ბანკირები და სახელმწიფო ბანკზეა საუბარი. კი, ამ შემთხვევაში არის საუბარი ვნეშეკონომბანკზე სახელმწიფო ბანკზე, რომლის ასე ვთქვათ გენერალურმა დირექტორმა გააკეთა განცხადება დაახლოებით 2 თუ 3 თვის არ მახსოვს ზუსტად, რომ ბლოკჩეინიზაცია გარდაუვალი იყო მათ ბანკში და ზოგადად ეს პლატფორმა არის უნიკალური პლატფორმა, რაზეც ეყრდნობა, რაზეც უნდა დაეყრდნოს მომავალი მათი ეკონომიკის განვითარება. თუ გახსოვთ, ივნისის დასაწყისში იყო პეტერბურგში საინვესტიციო ფორუმი და ზუსტად ლაიტმოტივად გაზრდევდა კრიპტოვალუტების და ბლოკჩეინის ნარატივი და რა თქმა უნდა საქართველოს მაგალითი როგორ აძინავს ღამე და თათმისზე მოკლავთ ისეთი ჩაკეტილი ეკონომიკები ბჭყალებში როგორც თქვა რუსეთის ეკონომიკა
ამდაგვარი ეკონომიკებიც ლოიალურები ხდებიან კრიპტოვალუტების მიმართ, ვინაიდან ეს არის, ასე ვთქვათ, როგორც ჩვენ არაერთხელ აღვინიშნია, მომავალი გარდაუვალი მოცემულობა, ახალი ეკონომიკური დღის წესრიგი, ახალი ცხოვრების სტილი და ბუნებრივია თუ ეხლა უწყობენ ფეხს ამას იქნებიან წინ და თუ ბუნებრივია მოგვიანებით აუწყობენ თავიანთი ცხოვრების წესს, ეკონომიკური ცხოვრების წესს იქნებიან წაგებულები და იქნებიან ბოლოში. ასე რომ ჩვენ სტუდიაში აგვილებთ, ხო რა ხდება, ანუ ლაივები აქვს შემოღებული უკვე თითქმის ყველა იმაზე. საერთო ავანტიურის ზონაში. გეგმებზეც აუცილებლად ვიკითხოთ ერთ-ერთი უდიდესი მაინერია მსოფლიოში, უდიდესი კრიპტოვალუტის და აი ახალ სეზონთან ერთად საინტერესოა რა გეგმები აქვს ამ კომპანიას მოდით მოვლენებს ნუ გავუსწრებთ ჩვენ რამდენიმე ასე რომ ვთქვათ რამდენიმე სიახლეს დავაანონსებთ მალე ოღონდ ეს ჯერ ბიტფურის ანონსი იმიტომ ექსკლუზივი აუცილებლად გექნება თქვენ ერთი საინტერესო ფაქტი მინდა მოვყვე ბიტფურის გარშემო საკმაოდ ხშირად მოისმენთ ხოლმე რომ თქვა ბიტფიურისნაირი კომპანიები საქართველოში რო არიან თუმცა არ არიან ამდაგვარი კომპანიები მაგრამ რომ ციყვნენ ხო აი რა თქვა რა მოაქვს ქვეყნისათვის გარდა ის რომ თქვა კრიპტოვალუტას და ბლოკჩეინს აწარმოებენ და ნერგავენ ჩვენ გუშინ ყავდა საკმაოდ საინტერესო სტუმრები ნორვეგიიდან ეს ნორვეგიიდან ჩამოვიდა საკმაოდ დიდი ჯგუფი ბიზნესმენების რომელთაც და ასე ვთქვათ რომელთაც აინტერესებთ უშუალოდ ბიტფიურის მიერ განხორციელებული ბლოკჩეინ ტექნოლოგია და მაინინგის ეს უახლესი ტექნოლოგია რაც ბიტფიურის აქვს და ეს ანუ ამ ადამიანებთან მქონდა დაახლოებით 1 საათიანი შეხვედრა და მათ ეს ყველაფერი რომ საქართველოში ამდაგვარი რაღაცები ხდებოდა და ბიტფიური არსებობდა და აქ კეთდებოდა ეს სიახლეები შეიტყვეს ეკონომიკაში გასული იმორის სტატია რომელიც გავიდა ივნისში და ივლისში ანუ ის ცნობადობა რასაც ჩვენი ქვეყანა იძენს ბიტკოინ ბლოკჩეინის კუთხით ესაა ძალიან მნიშვნელოვანი ხლა მე მართლა არ მოვიდოდი ნორვეგიიდან რომ ჩამოვიდოდნენ ამ თემაზე სასაუბროთ საქართველოში და დარწმუნებული ვარ ვინაიდან ჩვენ უკვე იაპონიაში დავდივართ ამ თემაზე სასაუბროთ უფრო ბევრი ადამიანი ჩვენთან ჩამოვა ვიდრე ჩვენ მივლით ხოლმე რას ვფიქრობ შემდეგ გადაცემაში ამ ჩვენი ამბების გარდა და საერთაშორისო ამბების გარდა ახო გოგოლაძე სხვა რუმას პინძლებდი ოქროს საწმისის დიდი სიამოვნებით საინტერესოა ლაივში გოგოხიას უკაცრავად მაპატიე ჩემო ზურფოსო წარმატებები ქართულ კრიპტოვალუტას და ოქროს საწმისს მე მგონი რომ საკმაოდ საინტერესო ინტერვიუ გავა კი მე ამ ადამიანს გამოეხმაური კი ძალიან პოზიტიურად რაც უფრო მეტი ინოვატორი და წარმატებული ადამიანი იქნება ამ ქვეყანაში, მით უფრო უკეთესი იქნება ჩვენი ქვეყნისთვის და პლუს ამას კიდე რაც უფრო მეტი ადამიანი მოკიდებს ხელს იმ საქმეს, რასაც ქვია კრიპტოვალუტები და ბლოკჩეინი და ინოვაციები, მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ეს არის ჩვენი ქვეყნის მომავალი არც მეტი და არც ნაკლები და ამდაგვარი ადამიანების, ასე რომ ვთქვათ, არსებობა ჩვენს მოცემულობაში და ჩვენს რეალობაში არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, უფრო სწრაფად განვითარდეთ და უფრო ბევრი კარგი საქმეები ვაკეთოთ სამომავლოდ. ეფრემ ურუმაშვილი, რემი ურუმაშვილი დაუბრუნდა სატელევიზიო სეზონს, ზუსტად ისე როგორც განსაზღვრული იყო. მადლობა მას, მადლობა იმისთვის, რომ ყოველ პარასკევს ჩვენთან ერთად არის და მიმოიხილავს კრიპტოვალუტების ბაზარს, ძირითად ტენდენციებს და ტრენდებს. სულ მალე, რამდენიმე წუთში, რეკლამის შემდეგ, ტურიზმის დეპარტამენტის ორი ხელმძღვანელი, ერთი მოქმედი და მეორე ყოფილი ჩვენი პარტნიორია, არაჩვეულებრივი და უმშვენიერესი მაია სიდამონიძე, ProTravel Georgia's პარტნიორი, რომელიც უძღვება თავის რუბრიკას და სულ რამდენიმე წუთში უმასპინძლებს გიორგი ჩოგოვაძეს, რომელიც გახლავთ მე მგონი ზაფხულის რეკორდსმენი, ვიდრე ბიზნესმენია დისტანციაზე იყო და მხოლოდ ვებით ეკონტაქტებოდა ხალხს აქტივობთან დაკავშირებით და ყველა ის მოხსნილი რეკორდი ტურიზმთან მიმართებაში ალბათ იქნება ერთ-ერთი თემა, რომელიც რამდენიმე წუთში მაია სიდამონიძის რუბრიკაში წარსდგება. მოკლედ, ჰეშტეგის გარეშე მეტი ჩოგო და მაია სიდამონიძე სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეთერში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. რა თქმა უნდა გიორგიმ დამასწრო, თუმცა აუცილებლად უნდა გითხრათ, რომ მომავალი კვირიდან მაიასიდან მოინწის ტურიზმის რუბრიკა ჩულ დროსა და ადგილს აუცილებლად დაუბრუნდება, თუმცა არც პირველ სამუშაო კვირას გამოკლებია. ჩვენი ერთგული პარტნიორი, მით უმეტეს აგვისტოსთვის გასახარი სტატისტიკით დავხვდით დედაქალაქში დაბრუნებულს, ვიზიტორების რეკორდული რაოდენობა ჰქონდა აგვისტოში და დარწმუნებული ვარ, ეს არ იქნება ერთადერთი თემა იმ მრავალფეროვანი მიმართულებებიდან, რომელსაც ახლა მის რუბრიკაში ინტერესით მოусმენთ. მაიასიდან მოინწიკლოთ როლ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი დღეს გიორგი ჩოგოვაძეს ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელს მასპინძლობს მაიკო დილა მშვიდობის მოგესალმები და წარმატებულ სატელევიზიო სეზონს გისურვებ, რა თქმა უნდა, პირველ რუბრიკაშიც. დილა მშვიდობის ანა, ძალიან დიდი მადლობა. ტრადიციულად, ასე ვთქვათ, ზაფხულის ტურისტული სეზონის შემდეგ ჩვენ რუბრიკას ვხსნით ახალი თემით და რა თქმა უნდა, ეს თემა იქნება ზაფხულის ტურისტული სეზონის შეჯამება, მით უმეტეს, რომ ძალიან ბევრი სიახლეები არის და პრაქტიკულად ყოველი თვე რეკორდული მაჩვენებლებით იქნა დასრულებული. და ვინ არა თუ არა ბატონი გიორგი ჩოგოვაძე ყველაზე უკეთესად გაგვაცნობს ამ ციფრებს და სიახლეებს. გიორგი დილამშვიდობის დიდი მადლობა რომ კიდევ ერთხელ გვეწვიეთ სტუდიაში და დავიწყოთ ჯერ ციფრებით და შეჯამებით. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. ჩვენ ხანდახან ვფიქრობთ ხოლმე რომ მოვაბეზრეთ თავი ტელემაყურებელს კარგი სტატისტიკური მონაცემების გაცნობით, თუმცა ეს ნამდვილად ესე არ არის და ეს ხუმრობით იყო ნათქვამი, რამითო მეტი ტურისტი ჩვენ ქვეყანაში ნიშნავს მეტ დასაქმებას, მეტ სამუშაო ადგილს და მეტ შემოსავალს. ჩვენ მოხარული ვართ რომ აგვისტოს თვე ერთ-ერთი ახალი რეკორდის დამყარების საშუალება მოგცვა აგვისტოს თვემ და რატომ? პირველად იყო ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, როდესაც ერთი თვის განმავლობაში, ერთი კონკრეტული თვის განმავლობაში საერთაშორისო მოგზაურობის რიცხვმა გადააჭარბა 1 მილიონ ადამიანს და შეადგინა 1,80,000 საერთაშორისო მოგზაური. გზდა იყო როგორც საერთაშორისო მოგზაურობის ნაწილში პროცენტულად 27%, ასევე ტურისტების ნაწილში, ვინც 24-სად და მეტი გაჩერდნენ ჩვენ ქვეყანაში, ასევე 27%. თუ ჩვენ შევაჯამებთ იანვრიდან მოყოლებული, აქაც ძალიან დამაიმედებელი და პოზიტიური ტენდენცია, დაახლოებით 32% არის მატება იმ ტურისტების რაოდენობაში, სადაც რომლებმაც ჩვენ ქვეყანაში იმოგზაურეს. ზოგადად მინდა აღვნიშნო, რომ მოხარული ვართ, ბედნიერები ვართ იმით, რომ საქართველოში სიტყვა ტურიზმი გადაიქცა სიტყვა წარმატების სინონიმად და მე სულ აღვნიშნავ, რომ ეს არ არის პირველ რიგში წარმატება ჩვენი მთავრობის ან ეკონომიკის სამინისტროს ან ტურიზმის ადმინისტრაციის, ეს არის იმ ადამიანების წარმატება, ვინც დაკავებული არიან ბიზნეს სექტორში ტურიზმის მიმართულებით. რა თქმა უნდა, მე სულ აღვნიშნავ, რომ მე მგონი ერთ-ერთი სფერო არის, სადაც ბიზნესის განვითარება და საშუალო იქნება თუ უფრო მსხვილი ბიზნესის განვითარება და ინვესტიციები ხდება სწორედ ამ დარგში, რაც ნიშნავს იმას, რომ ყველა კარგად ხედავს, რომ მოთხოვნა დიდია, არის სწრაფად განვითარებადი და აქედან გამომდინარე ამონაგები და შემოსავლებიც იქნება. ეს უკვე იმისი დასტურია, რომ ინდუსტრია წარმატებულად ვითარდება. სწორედ ეს იყო ჩვენი მიზანი, თუ ჩვენ ვერ დავანახებდით ჩვენ თავსაც და საზოგადოებასაც, რომ ტურისტების რაოდენობის მკვეთრად გაზრდა შეგვიძლია ქვეყანას, რა თქმა უნდა, დაინტერესება ბიზნესის იქნებოდა ქართული თუ უცხოელი ინვესტორები იმისათვის, რომ გაანახორციელებიათ სხვადასხვა ტიპის ინვესტიცია თუ აქტივობა ტურიზმის სფეროში ძალიან გაგვიჭირდებოდა. შესაბამისად, ის დიდი თანხა, რომელიც საქართველოში შემოდის საერთაშორისო ტურიზმიდან, რომელმაც შაშან პირველად გადააჭარბა 2 მილიარდ ამერიკულ დოლარს, მე მინდა უთხრა მაყურებელს, რომ ეს თანხა ფაქტიურად მთლიანად კერძო სექტორში ილექება, ესე ვთქვათ, ბენეფიციარები არიან ის ბიზნესები, ის ადამიანები, რომლებიც ტურიზმის სექტორში მუშაობენ, რამე თუ სახელმწიფოს არ გააჩნია სასტუმროების ქსელი, ტრანსპორტის კომპანიები და რესტორნები, შესაბამისად ეს თანხა იხარჯება სწორედ კერძო სექტორში. რა თქმა უნდა, ამ შემოსავლებს, სავალუტო შემოსავლებს და შემომავალი ტურიზმი იცის მაყურებელმა, რომ გახლავთ ექსპორტი
რამე თუ ექსპორტი ნიშნავს ადგილობრივი პროდუქციის გაყიდვას უცხოურ ვალუტაში, მიუხედავად იმისა, რომ ეს გაყიდვის ოპერაცია ხდება საქართველოს ტერიტორიაზე, შინაარსი არ იცვლება, შემოდის უცხოელი დოლარით, ევროთი ან სხვა ვალუტით და ყიდულობს ადგილობრივ პროდუქციას. ეს არის ტურიზმის საექსპორტო შემოსავალია, ასევე მილიონზე მეტი ვიზიტორი რეალურად აგვისტოში. ანუ არის იმისი შესაძლებლობა, რომ მომავალში თუნდაც ყოველთვე მილიონზე მეტი ვიზიტორი ყავდეს საქართველოს, რაც უკვე 12 მილიონს აღემატება წლიური სტატისტიკის მიხედვით. როგორ ფიქრობ, ეს 12 მილიონი რამდენ წელიწადში შეიძლება საქართველოში მოხდეს? სტრატეგიის მიხედვით ჩვენ 2025 წლისთვის 11 მილიონზე მეტი უნდა გვყავდეს საერთაშორისო მოგზაურები. თუმცა აქ მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ არ ვართ თვითმაყოფილებაში, პირიქით ჩვენ გავაგზავნებთ იმას, რომ მეტი ტურისტი მოვიდოს ჩვენ ქვეყანაში და გავმეორდები, იმიტომ რომ მეტი ტურისტი ეს არ არის მხოლოდ შრალი ციფრი. რატომ ფიქრობ, რა იყო ის პროექტები და სიახლეები, რაც განხორციელდა ამ წლის განმავლობაში, რამაც განაპირობა უკვე ორციფრა, ასე ვთქვათ, ზრდის ტენდენცია? ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ რამოდენიმე მნიშვნელოვანი აქცენტი გავაკეთეთ და ძალიან კონცენტრირებული დარტყმა შეიძლება ესე ვთქვათ მივიტანეთ ამ მიმართულებებით. ერთ-ერთი გახლავთ ჩვენ ქვეყანაში ჟურნალისტების მოწვევა, საერთაშორისო მასმედიის მოწვევა და გუშინ მაგალითად ჩავატარეთ უკვე მესამედ საერთაშორისო travel media ფორუმი, სადაც ისეთი ცნობილი ჟურნალისტები და გამოცემები ყავდა ჩამოყვანილი, როგორც არის National Geographic, Forbes და ასე შემდეგ. ამათთან ეს ყველაფერი გავაკეთეთ მასშტაბურად. მარტო შარშან 6-ზე მეტი ჟურნალისტი ეწვია ჩვენ ქვეყანას, წელს უკვე მათი რიცხვი აგვისტოს მონაცემებით 700-ზე მეტია. სტატისტიკურად აი კარგად ჩანს ზრდა განსაკუთრებით გალფის რეგიონიდან, ინდოეთიდან. ამ ქვეყნებში თუ გეგმავთ კიდევ უფრო გააქტიურებას, ან რაიმე ახალ ბაზრებს ხომ არ უმიზნებთ კიდე? ის ნაწილი რომ დავამთავროთ, რომ მაყურებელს არ ეგონოს, რომ მარტო ჟურნალისტების ჩამოყვანა მქნა ეს ყველაფერი, ჩვენ გავაკეთეთ მარკეტინგული კამპანიები ძალიან ეფექტური. ამ კამპანიების დროს ჩვენი პარტნიორი იყო Google, რამე თუ ძირითადად ვარ ვთქვით ისეთი მარკეტინგული არხების გამოყენებაზე, რომელსაც ცოტა რთული საკონტროლოა და ეფექტურობის კოეფიციენტები სხვადასხვანაირია, მაგალითად გარე რეკლამა და კონცენტრირება გავაკეთეთ იმ ინტერნეტ კამპანიებზე, რომლებიც მოიცავს ისეთ დიდ საერთაშორისო პლატფორმებს, როგორიც არის Google, Facebook, Instagram და ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვენი ამოცანა იყო ერთის მხრივ, რომ მეტი მესეჯი და გზავნილი გაგვეგზავნა სხვადასხვა ქვეყანაში, რამე თუ თვითონ საქართველოს სპეციფიკა, ჩვენი ტურისტული პოტენციალიც განსხვავებულია და არა თუ სამიზნე ჯგუფების, არამედ ქვეყნების მიმართაც შეიძლება სხვადასხვანაირი საქართველოს იყოს საინტერესო ამა თუ იმ რეგიონში. ასევე ბევრი საერთაშორისო აქტივობა იქნებოდა ეს პრეზენტაციები, ვებინარები, როუდშოუები და ასე შემდეგ. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ მუშაობას სხვადასხვა მიმართულებით იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტი ტურისტი მოვიდოს ჩვენ ქვეყანაში. კიდევ უფრო მეტი ადამიანი დავაინტერესოთ და კიდევ უფრო გავზრდოთ ზოგადად ცნობადობა ჩვენი ქვეყნის სხვადასხვა მიმართულებით და მათ შორის ახალ ბაზრებზე. რაც შეეხება სწორედაც გალფის რეგიონს, ანუ სპარსეთის ყურის რეგიონს, ეს რეგიონი ჩვენ ზუსტად 3 წლის წინ აღმოვაჩინეთ როგორც სრულიად ახალი ბაზრები, მათ შორის არაბთა გაერთიანებული საემიროები, საუდის არაბეთი, კუვეიტი და ასე შემდეგ. რატომ იყო ეს ახლები? იმიტომ რომ ტურისტები უბრალოდ ამ რეგიონიდან არ სტუმრობდნენ საქართველოს და ჩვენ მაშინ ძალიან მიზანმიმართულად სხვათა შორის დაგვჭირდა სხვადასხვა სამინისტროების, პარლამენტის დახმარება იმისათვის, რომ სავიზო რეჟიმის თავიდან გახსნა. სავიზო რეჟიმის გახსნა რეზიდენტებისათვის, იმიტომ რომ ის ადამიანები, ვინც დუბაიში პირობითად ცხოვრობენ, მუშაობენ, ანუ გააჩნიათ საშუალო და მცირე ბიზნესი, რისკი იმისა, რომ ეს ადამიანები საქართველოში დარჩენ, ანაკ რამე გააფუჭონ, ძალიან დაბალია. შესაბამისად, ჩვენ შევძველით ის, რომ 100%-ზე მეტია. არ შემიძლია არ აღნიშნო ამ წინსვლასთან ერთად ის პრობლემები, რაც თანმდევია და ნუ ყველა წლიდან წლამდე ყველა აღნიშნავთ მართლა და საკუთარ თავზეც ხშირად გამოვცადეთ მომსახურების ხარისხის, ადამიანური კვალიფიციური, ასე ვთქვათ, იმის დეფიციტი და წლიდან წლამდე ფაქტობრივად ეს პრობლემა იგივე რჩება. როგორ ფიქრობ, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის და რა მიდგომებია საჭირო, რომ რეალურად უფრო რაღაცა კომპლექსური მიდგომა ხო არ არის საჭირო, უფრო განათლების სამინისტროს ჩაერთოს და ზოგადად განათლების სექტორი უფრო
მოძლიერდეს ამ კუთხით. ის რომ საქართველოში ტურიზმი პრიორიტეტულია, კიდევ უფრო დეტალურად უნდა იყოს გაანალიზებული სხვადასხვა მიმართულებით, რა თქმა უნდა, თუმცა ეს პროცესი დაწყებულია და მიმდინარეობს. მათ შორის ჩვენ ხედავთ, რომ იმხელა მოთხოვნა შეიქმნა, იმდენი ტენდენცია შეიქმნა საქართველოს მიმართ, რომ სასტუმროების ფასი თუ სხვადასხვა ტურისტული მომსახურების ფასი არ მოდის ქვემოთ. ეს ნიშნავს, რომ რაც არ უნდა ჯერ ისეთ ეტაპზე ვართ, როდესაც მოთხოვნა უფრო მეტია ვიდრე მიწოდება. ჩვენი ამოცანა გახავთ, თავრობის ამოცანა გახავთ და ძალიან კაფიოთ მუშაობთ ახლა ამ პროექტზე, რომ გაიზარდოს კონკურენცია გაიზარდოს ტურიზმის სხვადასხვა სექტორში, რამე თუ ამის გარეშე ძნელი ადამიანი დაფიქრდეს ან საფასო პოლიტიკაში შესვლაზე არის მაგალითად ტაქსის ზღავლები, რომლებმაც არიციან ენა მიყავთ სხვაგან, ართმევენ ორჯერ მეტ ფულს, მერე სტუმრები მოდიან სასტუმროში ჩივიან ჩვენთან და ზოგადად მერე წერენ ინტერნეტში და ანუ არაპირდაპირ გადაკვეთებიც არის კიდევ რაღაცა სხვა სფეროებთან, რაც ძალიან მოქმედებს. მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული სატრანსპორტო ქსელი უნდა იყოს საქართველოში, რაც ტურისტული კუთხით არ არის მოწესრიგებული ერთი და მეორე, ეს ტაქსის მომსახურების პრობლემა, ვფიქრობ, რომ ძალიან დიდია. ძნელი არ დაგითანხმო, არის ალბათ არ დარჩა ქვეყანა ევროპაში ზუსტად შემიძლია თქვა, სადაც ესეთი მოუწესრიგებელი არის ტაქსის მომსახურეობა. თუმცა ამ კუთხითაც მიდის მუშაობა, ვიცით რომ თბილისის მერია კონკრეტულად აკეთებს იდენტიფიცირებას იმ ტაქსის კომპანიების და რაც მთავარია მძღოლების, რომლებიც არსებობენ იმისათვის, რომ განისაზღვროს შემდეგ პოლიტიკა თუ ქალაქში როგორი ტაქსი უნდა დადიოდეს, რა ფერის უნდა იყოს, როგორი ბრენდირებული უნდა იყოს და ასე შემდეგ. ძალიან კარგი. რა თქმა უნდა და ნამდვილად ესეა, ძალიან უჭირს უცხოელ ადამიანს იმ მოლაპარაკებებში თუ ხშირად კამაჩი შესვლა, ჭიდაობაში შესვლა სხვადასხვა ტაქსის მძღოლთან. ამიტომ ეს პრობლემა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც ფორმირებას უკეთებს იმიჯს ჩვენი ქვეყნის. ამიტომ განათლების კუთხით თუ არის რამე დაგეგმილი განათლების სამინისტროსთან? განათლების სამინისტროსთან ერთად ჩვენ მუშაობთ საშუალოვადიანი პროგრამების შესახებ. საქართველოში ჯერჯერობით ძირითადი პროფესიები, ტურიზმთან დაკავშირებული პროფესიები არის მრავალწლიანი განათლების ნაწილი, ეს იქნება საბაკალავრო ძირითადად პროგრამები, თუმცა რო არ ვილაპარაკოთ ახლა ბაკალავრიატს რა პრობლემები გააჩნია საქართველოში ტურიზმის მიმართულებით, მნიშვნელოვანია რომ დარჩენილი არის საშუალო სეგმენტი, როდესაც ტურიზმის ადმინისტრაცია სხვადასხვა ტრენინგ სკოლები თავაზობენ ორკვირიან და ერთთვიან ტრენინგებს, მათ შორის ტურიზმის ადმინისტრაცია უფასოდ თავაზობს საქართველოს მასშტაბით 1300-ზე მეტი ადამიანია გადამზადებული ამ მიმართულებით 2016 წელს არის საშუალოვადიანი ტრენინგების და გადამზადების პროგრამის ცარიელი ნაწილი, ეს არის ორთვიანი, სამთვიანი პროგრამები და ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ მათთან, რომ აი ესეთი ტიპის შეთავაზებაც გაჩნდეს ბაზარზე. კი ბატონო, და შემიძლია ასევე არ ვახსენე, როგორ ვემზადებით ზამთრის ტურისტული სეზონისთვის, ალბათ ეხლა უკვე ამით ხართ დაკავებული ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში და რა გეგმები გაქვთ და რა სიახლეებს უნდა ველოდოთ? უკვე მეორე წელია ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ Google-თან. Google-ის კორპორაცია გახლავთ ძალიან დიდი დატას, ანუ ინფორმაციათა ბაზის მფლობელი, რომლებიც გვეხმარებიან ასევე ანალიტიკაში და დაგეგმაში კამპანიების. რახან ზამთრის კამპანიები მხოლოდ ინტერნეტ კამპანიებზე იქნება კონცენტრირებული, ჩვენი ინტერესი იყო ის, რომ მაქსიმალურად ეფექტურად დავხარჯოთ თითოეული ლარი თუ თითოეული დოლარი ამ მიმართულებით, ამიტომ მათთან ერთად ჩვენ გვეგმავთ თუ როგორ უნდა იყოს ეს თანხა გადანაწილებული იმ 14 ქვეყანაზე, სადაც იქნება მარკეტინგული კამპანიები. შემდეგ თვითონ ქვეყნის შიგნით რა პლატფორმებზე როგორ უნდა იყოს გადანაწილებული თანხა, მაგალითად Google-ზე რამდენი უნდა დაიხარჯოს, YouTube-ზე რამდენი უნდა დაიხარჯოს და Facebook-ზე რამდენი უნდა დაიხარჯოს და მეცაც გეტყვით, უფრო შიგნითად შევდივართ ამ ნაწილში, კონკრეტულად რომ გავსაზღვრავთ, მაგალითად უკრაინაში რომ Google-ზე უნდა დაიხარჯოს $50,000 პირობითად ვიძახე, Google-ის შიგნით რამდენი უნდა იყოს ეგრეთ წოდებულ search-ზე დახარჯული, რამდენი უნდა იყოს ბანერის გამონათებაზე დახარჯული და რამდენი უნდა იყოს ვიდეო ჩვენებაზე დახარჯული. ეს პარტნიორობა ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მაქსიმალურად ეფექტურად განვახორციელოთ ეს კამპანია. კი, მაყურებელმაც რომ იცოდეს, ონლაინ სივრცე დღეს ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური მეთოდი არის და უფრო ხელმისაწვდომიც ფინანსური რესურსების კუთხით, ამიტომ შემიძლია თქვა, რომ Google-თან ჩვენ არანაირი ფინანსური ვალდებულებები არ აქვს, ისინი ჩვენი კარგი პარტნიორები არიან, მათთვის მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს
როგორც ლიდერი ქვეყანა ამ რეგიონში მარკეტინგული კამპანიების და კონკრეტულად ინტერნეტ მარკეტინგული კამპანიების მხრივ დარჩეს წარმატებული ამ სფეროში. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი დახარჯული თანხა მთლიანად Google-ის პლატფორმებზე არ ნაწილდება, იმიტომ რომ იქაც დიდი კონკურენციაა, მაგალითად Facebook-თან. მიუხედავად ამისა, ისინი სრულად უსასყიდლოდ აკეთებენ ჩვენთან ერთად დაგეგმვის, ანალიტიკის და ტრენინგის ოპერაციებს. და ბოლოს რამდენ ვიზიტორს ველოდებით დეკემბრის ბოლომდე, წლის ბოლომდე? ჩვენ გახსოვთ, რომ 2016 წლის ბოლოს 6 მილიონზე მეტი ადამიანი შემოვიდა საქართველოში და ამას გარკვეული აქტივობა მიუძღვენით ის ვიდეორგოლი, რომელიც გადავიღეთ, როდესაც პირველად გადალახა ჩვენმა ქვეყანამ ზღვარი 6 მილიონზე მეტი წელს უკვე იქნება 7 მილიონზე მეტი. ამიტომ ნახევრად ხუმრობით ვიტყვი, რომ თავსატკივარიც გაგვიჩნდა, იმდენად მაღალი იყო ინტერესი ამ კლიპის მიმართ, იმდენად მაღალი იყო შედეგი, რომელიც გამოიწვია ამ კლიპმა. უკვე გაჩნდა შეკითხვა, თუ როგორი უნდა იყოს 2007 მილიონი ტურისტის შემოსვლის მარკეტინგული კამპანია, ეს ვიდეორგოლი და ამაზე მუშაობდა ცალკე გაკეთებული. ძალიან მიხარია წარმატებებს გისურვებთ. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ იანვარში ჩვენ უკვე ერთად ბატონ გიორგი ჩოგოვაძესთან ერთად შევაჯამებთ 2017 წელს და ვისაუბრებთ 2018 წლის სიახლეებზე. გემშვიდობებით შემდეგ სამშაბათამდე ტურიზმის რუბრიკით. მადლობა მაიას და მოინძეს, მადლობა გიორგი ჩოგოვაძეს, თუმცა სანამ დაგემშვიდობებით ერთი ისტორია მინდა მათ შორის თქვენთვის გავაზიარო, სწორედ იმ რეკლამიდან გამომდინარე, რომელიც ამ ზაფხულიდან საკუთარი გამოცდილებით მივიღო. პორტოში მოგზაურობისას ერთ-ერთმა მიმტანმა, როდესაც უცხო ენა გაიგო, იკითხა, საიდან ვიყავით და რო გაიგო, რომ საქართველოდან ვიყავით. პირველი კითხვა რაც იყო, რომ მართლა ასეთი იაფი არის საქართველოს მოგზაურებისათვის, როგორც აღმოჩნდა, მას საქართველოს ამერიკის ჯორჯიაში ნამდვილად არ შეშლია და ეს ნამდვილად საქართველოს იყო. დაახლოებით შეიძლება ანალოგიური დიალოგის შინაარსი გაგიზიარო, როგორც იქ შედგა, თუმცა ფაქტია, რომ ადამიანი, რომელიც საშუალო შემოსავლითაც ვერ დაიკვეხნის ამ შემთხვევაში შორეულ პორტუში, დაინტერესებული აღმოჩნდა საქართველოში მოგზაურობით. მე წარმატებას უსურვებ ტურიზმის ადმინისტრაციას და უფრო მეტ ტურისტს საქართველოს, რა თქმა უნდა. დღევანდელ ეთერს კი ამით ვასრულებ და შევხვდებით ერთმანეთს ორშაბათს დილის 8 საათზე.